ეს არის ტრიბუნა, რომელიც გუშინ გიორგი კვირიკაშვილს ელოდა ბოლოჯერ პრემიერ-მინისტრის სტატუსით. თვითმშვიდობის პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან გადადგომის შედეგად მთელი მთავრობა გადამდგარია. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით პრემიერ-მინისტრის გადადგომა ან მისი უფლებამოსილების სხვაგვარად შეწყვეტა მთავრობის და სხვა წევრთა უფლებამოსილების შეწყვეტას იწევს პრეზიდენტმა 7 დღის ვადაში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად საპარლამენტო უმრავლესობის მიერ შერჩეული კანდიდატი უნდა წარადგინოს, ხოლო თავის მხრივ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ასევე 7 დღის ვადაში შეარჩევს მინისტრთა კანდიდატურებს და პარლამენტს მთავრობის შემადგენლობას ნდობის მისაღებად წარუდგენს. ეს არის ცხოვრება. ისე მართლა რა არის, არა? პრეზიდენტ მარგველაშვილს ნეტა ვისთან მოუწევს ამ თემაზე საუბარი, თუნდაც ფორმალური, შემთხვევით ქართული ოცნების პარტიულ ლიდერთან ან უმრავლესობის ლიდერებთან ხომ არა. მეტი არ არის ჩემი და თქვენი მტერი მაგათმა ამ თემაზე ისაუბრო. ქონდა პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. კვირიკაშვილი ერთადერთი პრემიერ-მინისტრია და მაღალჩინოსანი ოცნების უმრავლესობიდან, რომელმაც პარტიის მოქმედ თავმჯდომარესთან განსხვავებულ პოზიციებზე ღიად მიანიშნა. ჩვენ წყაროები მთავრობიდან გვიყვებოდნენ, რომ ანალოგიურს ბევრჯერ ჰქონდა პრეცედენტი, როცა კვირიკაშვილი ჯერ კიდევ რიგითი მთავრობის წევრი იყო ივანიშვილის მინისტრთა კაბინეტში. როგორც იცით, გუშინ გაიმართა მართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრა, რომლის შემდეგ გაკეთდა ასევე საჯარო განცხადებები. გამოიკვეთა ჩემსა და მმართველ გურჯ შორის გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა. კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. აზრთა სხვადასხვაობა მმართველი გუნდის უმრავლესობის ნაწილთან. ხო, ეს ის პოლიტიკური უმრავლესობაა, რომელიც ბოლო 48 საათია სრულად შეცვალეს დამოკიდებულება და გზავნილები მის მიმართ. ცხადია, უმრავლესობაშიც არიან ტრადიციულად გამონაკლისები, რომლებიც თვლიან, რომ კვირიკაშვილის წასვლა ნაადრევი იყო, თუმცა ოცნების პოლიტიკური უმრავლესობის უმრავლესობა ზუსტად ისეთი უმრავლესობაა, როგორც უმრავლეს შემთხვევაში აწყობს და სჭირდება უმრავლესობის პარტიის ქართული ოცნების თავმჯდომარეს. და ეს ის უმრავლესობაა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში არასდროს შეცვლილა. იცვლება მხოლოდ მათი ფიზიონომიები და სახელები ან გვარები. ზოგჯერ სახელები და გვარებიც არ იცვლება. ასეთი საოცარი ფერისცვალება ჩინოვნიკებიც გვყავს. ვედრობით თუმად. დიდი მადლობა, ღმერთი ფარავდეს საქართველოს, მე მჯერა რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი, გაბრწყინებული, განვითარებული, დემოკრატიული სახელმწიფო. გიორგი კვირიკაშვილი წავიდა და მას ექნება საშუალება გაძაბვის გარეშე დატკბეს დღეს საღამოდან მსოფლიო ჩემპიონატით ფეხბურთში. ემას წარმატებები მინდა უსურვო გულწრფელად. კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობას და მის ირგვლივ შექმნილ და განვითარებულ მოვლენებზე კიდევ დიდხანს ისაუბრებს პოლიტიკური და არაპოლიტიკური ისტაბლიშმენტი. არა იმიტომ, რომ ამ ყველაფერს გადააზრება არ სჭირდება, არამედ იმიტომ, რომ პრემიერ-მინისტრი, რომელმაც სამჯერ და სამგზის საქართველოს მოსახლეობას ახალი წელი ყველა საჯარო და რელიგიური დღესასწაულები მიულოცა, მნიშვნელოვანია გადავიაზროთ ის ტენდენციები, შედეგები, მიღწევები, მარცხები და რაც მთავარია, უამრავი გამოწვევა და პრობლემა, რომელიც რჩება და რომელთა მოგვარებაზეც და რაც მთავარია, სწრაფ მოგვარებაზე იღებს პასუხისმგებლობას ბიძინა ივანიშვილი და მომავალი პრემიერ-მინისტრი, რომელიც დიდი ალბათობით ფინანსთა ბოლო მინისტრი მამუკა ბახტაძე იქნება. დიახ,
კვირიკაშვილის მთავარი დანატოვარი არის ის, რომ პრემიერ-მინისტრობიდან მისი წასვლა არის შეუთანხმებლობა მას პარტიის თავმჯდომარეს და ქართული ოცნების უმრავლესობის უმრავლესობასთან, რომლებიც ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილს აქებდნენ და ადიდებდნენ 12 მაისის სხდომამდე. ის არც დაინდეს და ღიად დაუწყეს კრიტიკა რადიარდ კიპლინგის მაუგლის ცნობილი პერსონაჟებივით. ერთის თქმა დადასტურებულად შემიძლია აწყობილი პრემიერისგან მათ ვერ მიიღეს და ვერ გადაიღეს ის მთავარი ღირსეული თვისებები, რომელიც კვირიკაშვილს გამოარჩევდა პოლიტიკური გუნდის სხვა წევრებისაგან. შესაძლოა მისთვისვე კვირიკაშვილისთვის ფატალურადაც გამოარჩევდა. დიახ, კვირიკაშვილი ხაზგასმულად თამაშობდა გუნდურს და თუ უშვებდა შეცდომებს, მას ჰქონდა უნარები ამის აღიარებისა. ხშირად მithქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კვირიკაშვილი პოლიტიკური თანამდებობისთვის ხშირად შეუფერებელი მორალისტიც იყო. ეკონომისტები კი ბევრჯერ დაუთვლით და აუწონით კვირიკაშვილის მიღწევებს და ჩავარდნებს. ეს შედარებით იოლია, რადგან მიუხედავად იმისა, რომ სტატისტიკა ჩვენში მანიპულირებადი გახდა, ჭეშმარიტებაზე შეთანხმება და შეჯერება აქ უფრო მარტივია. კვირიკაშვილის წასვლაზე, მის რეალურ მიზეზებზე და პრემიერობაზე ჩვენ დღეს ბევრს საუბრობთ. მე ვეცადებ ყოფილიყავი თითოეული მოქალაქის პრემიერ-მინისტრი. ეს გადაწყვეტილებები იყო სურავი სავალუტო კურსი, ეს გადაწყვეტილებები იყო რეფინანსირების განაკვეთის ზომიერი ზრდა, ეს გადაწყვეტილება იყო ასევე ჭარბვალიანობის და დედოლარიზაციის მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის 9 საათებში ლარის კურსი ასეთია: 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 46 თეთრი ღირს. 2015 წლის 29 დეკემბერს კი, როდესაც ის პრემიერ-მინისტრად დაინიშნა, 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 40 თეთრი ღირდა. უფრო მასშტაბური პარამეტრი ასეთია: გიორგი კვირიკაშვილმა 2.9%-იანი ეკონომიკური ზრდა ჩაიბარა, თავის მემკვიდრეს კი 5.5%-იან მაჩვენებელს დაუტოვებს. ეს მხოლოდ ციფრებია. ჩვენ მოსახლეობას ვკითხავთ, რა მიიღეს და დაინახეს ამ ოფიციალური სტატისტიკის მიღმა. დიდად არაფერი არ შეცვლილა, რაც იყო ის არის. მაგრამ მე ასე მგონია პრემიერი არ მართავდა. ვინც მართავდა, კარგად ვიცი. ეკონომიკის მხრივ ძალიან ცუდ დღეში ვართ. ვიყავით, ვართ და უკეთესობას ვერაფერს ვერ არის. ალბათ ბანკებს უნდა მიეხედოს, პროცენტებს უნდა მიეხედოს და ბიზნეს ხელი უნდა შეეწყოს. ერთი კვირიკაშვილის გადადგომა მე მგონი არაფერს არ შეცვლის. კვირიკაშვილი კარგი პრემიერ-მინისტრი იყო. პატიოსანი, წესიერი, რაც შეეძლო ყველაფერს აკეთებდა. გიორგი კვირიკაშვილმა მოსახლეობაში იუმორიც დატოვა. ბენზინი გაიარდა, შუღზე გადასახადები მოხსნილია, სანატორიუმები უფასო გაგვიხდა და ზამზამხურში სიცხე თუ იქნება კიდე მზისგან მეგონია დაგვიცავენ. ამინდი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში აირია და სოციალურ-ეკონომიკური კლიმატიც ისე დაალაგდა, რომ საქმის კურსი უკვე ყოფილი პრემიერის პირობებში რიცხვებით გაზომავს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობის ეფექტიანობას. უფასო სანატორიუმები არ ვიცი, მაგრამ მე იმედს გამოვთქვამ, რომ კვირიკაშვილის წასვლა არ იქნება შეცდომა. უნდა ეს უფრო მეტად იქნება ახალი მიღწევების საშუალება და ასპარეზი საქართველოსთვის, თუმცა რისკი იმისა, რომ მივიღოთ უარესი, არის დიდი. და ამას არ სჭირდება ბევრი მართლობა. ყველაზე მეტი, ვისაც შეუძლია გადასცეს მიმართებები არსებულ სიტუაციაში ახალ პრემიერ-მინისტრს, მისი წინამორბედი გიორგი კვირიკაშვილია, თუმცა მანამდე მინდა ხაზგასმულად ვთქვა ერთი რამ, ვისაც მიაჩნია, რომ სწრაფი ეკონომიკური ზრდა მანიპულირებადი სტატისტიკით, გადაწყვეტილებების სწრაფი მიღებით და მკაცრი ცივსისხლიანი რეფორმებით არის მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი, შევახსენებ მთავარს, რის გამოც ვერ მოხდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწრაფი შედგენით დადგომა, რომელიც თუნდაც დღევანდელ ეკონომიკურ ზრდას გაცილებით ადრე მისცემდა დასაბამს. ბევრჯერ მithქვამს და კიდევ ვიტყვი, რომ ჩვენ შეიძლება საუკეთესო რეფორმების დაანონსებას ვახდენდეთ, გქონდეს სოფლიოში გამორჩეული და რა ვიცი, საუცხოო საგადასახადო კოდექსი. რა ვიცი, რა ჩამოვთვალო, რეგულაციები, მრავალი სხვა. ფუჭია ეს ყველაფერი და არანაირი ეკონომიკური ზრდა არ იქნება ხელშესახები, თუ არ იქნება უმთავრესი ჩვენ ქვეყანაში და ეს არის სწორუპოვარი სასამართლო სისტემა და სამართლიანობის განცდა საზოგადოებაში. ბოლო პერიოდში ამოხეთქილი და რუსთაველის გამზირზე გამფენილი ამბები სწორედ ამის გამოძახილია და ბახტაძეს კაბინეტს და ივანიშვილის გუნდის გამოწვევას სწორედ ეს იქნება: სამართლიანობა,
სასამართლოს და სამართალდამცავი სტრუქტურების ძირეული რეფორმა, რომელსაც მისხალი რეფორმებისა არ შეხებია და თუ ვინმე გატარებულ ღონისძიებებს სამართალდამცავებში რეფორმებს ეძახის, ჩვენ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ. ერთმა ცნობილმა ბიზნესმენმა კვირიკაშვილზე ბრძანა სამწუხაროდ ის არ იყო სრულად საქართველოს პრემიერ-მინისტრიო, ის მთავრობას არ მართავდაო, ის უფრო ქართული ოცნების მართვით იყო დაკავებულიო. თქვენ დღეს ამ და ბევრ სხვა ბიზნესმენის ინტერვიუებს მოისმენთ. ძალიან ბევრი საგულისხმო დეტალები, თუმცა ისიც ცხადია, რომ გიორგი კვირიკაშვილის ინიციატივებში ჭარბობდა ანონსები, ვიდრე კონკრეტული გადაწყვეტილებები და ეს ეხება ისეთ სფეროებს, როგორიც არის განათლება, ენერგეტიკა, მართლობითი სისტემის დეცენტრალიზაცია, ზემოთ ნახსენები სასამართლოს და სამართალდამცავი სისტემების სრული რეფორმა, ბიუროკრატიის მეტად თამამი შემცირება. ამას ყველაფერს მეტნაკლებად ყურადღება მოაკლდა და ტემპიც, რამაც საერთო შედეგზე ხპოვა ასახვა და ეს ყველაფერი მომავალი პრემიერ-მინისტრის საზრუნი გახდება. ბიძინა ივანიშვილის მინისტრთა კაბინეტთან ერთად. ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით შესაძლო კანდიდატების განხილვის თემას და ამ ტრიოდან შესაძლო ვარიანტებზე ანა ლაპიაშვილი გვეტყვის. თუმცა მოდი მანამდე გადავხედოთ თუ როგორ განვითარდა მოვლენები და ქრონოლოგია საღამოს 7-ის ნახევრისთვის ინგოროყას ქუჩაზე მდებარე სახელმწიფო კანცელარიის შენობაში. მთავრობის ადმინისტრაციამ საგანგებო ბრიფინგის დანიშნის შესახებ ინფორმაცია დაახლოებით 18 საათზე გაავრცელა და მედია ზუსტად ნახევარ საათში მთავრობის მთავარ ადმინისტრაციულ შენობაში დაიბარეს, მიუხედავად იმისა, რომ პრესსამსახურს არ გაავრცელებია ინფორმაცია თუ რა საკითხზე გაიმართებოდა ბრიფინგი, პროგნოზების გაკეთება რთული მე მგონი არ არის. ბრიფინგის ჩანიშვნა ისე სწრაფად მოხდა, რომ ზოგიერთმა მედია საშუალებამ მასზე მისვლაც ვერ მოასწრო. მოგესალმებით. როგორც იცით, გუშინ გაიმართა მართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრა, რომლის შემდეგ გაკეთდა ასევე საჯარო განცხადებები. გამოიკვეთა ჩემსა და მმართველ გურჯ შორის გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა. კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ასევე მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა, რომელშიც ჰქონდა პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. გიორგი კვირიკაშვილმა მისი პრემიერობის დროს მიღწეულ შედეგებსა და იმ პრობლემებზე ისაუბრა, რომელსაც ის ქვეყანას უტოვებს, ასევე მან მადლობა გადაუხადა ყველა იმ ადამიანს, რომელიც მასთან ერთად ამ წლებში თანამშრომლობდა. მიუხედავად რეგიონში არსებული ურთულესი პოლიტიკური და ეკონომიკური და უსაფრთხოების ვითარებისა, ჩვენ გუნდთან ერთად შევძელით საქართველოში შეგვექმნა სტაბილური გარემო და განვითარების სწორ გზაზე დაგვეყენებინა ქვეყანა. დღეს ჩვენ გვაქვს რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, ყველაზე ხელსაყრელი გარემო ბიზნესის წარმოებისთვის. ძალიან კარგად ვიცი, როგორ უჭირს ხალხს, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც ყოველდღიური ცხოვრების ურთულეს პირობებში ზრუნავს, რომ რამენაირად იშოვოს ლუკმაპური საკუთარი ოჯახისათვის, საკუთარი შვილებისათვის და გადაირჩინონ თავი. დიახ, ეს ასეა, მაგრამ ისიც აბსოლუტურად ზუსტად ვიცი, რომ არა ჩვენი ეს პოლიტიკა ამ ხალხისთვის ცხოვრების ნორმალური პირობების შექმნის შესაძლებლობა კიდევ ძალიან ბევრი წლით გადავადებოდა. მე მჯერა, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი, გაბრწყინებული, განვითარებული, დემოკრატიული სახელმწიფო. მადლობთ. გიორგი კვირიკაშვილი გადადგა. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მას ყველაზე დიდხანს ეჭირა პრემიერ-მინისტრის პოსტი. ღმერთმა დაუცო საქართველო. ასე დაასრულა გიორგი კვირიკაშვილმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე 2 წელიწადნახევრიანი მოღვაწეობა. ეს იყო გუშინ და რა ხდება დღეს. რა არჩევანის წინაშეა, თუნდაც ფორმალურად მართველი უმრავლესობა, რომლებმაც უნდა გააკეთონ არჩევანი და პარლამენტის შესაბამისი პროცედურების გავლით უნდა გაკეთდეს შესაბამისი საპრემიერ-მინისტრო განაცხადი, მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატურების არჩევანი იდეაში მწირი და ლიმიტირებულია, ან თუ გნებავთ, ცნობილიც არის რეალური კანდიდატი, ეს არსებობს და როგორც ამბობენ, არჩევანი სწორედ აი ამ სამეულიდან ერთ-ერთზე შეჩერდება.
ვიზეა საუბარი მომავალი პრემიერ-მინისტრის პოსტზე. ამას უკვე ანა ლაპიაშვილი გვეტყვის, იგი გვერდება საქმიანობრივად ტრადიციულად და ანა დილომშვიდობის. დილომშვიდობის. მე როგორც შევიტყვეთ, დღეს 5 საათზე უკვე ჩაინიშნა შეხვედრა ქართული ოცნების ოფისში. მართველი გუნდის წარმომადგენლები დღეს ქუთაისიდან უკვე თბილისში იქნებიან მობილიზებულები. მთავარი განცხადებები მათ კვირიკაშვილთან დაკავშირებით ასეთიც და ისეთიც გააკეთეს ქუთაისის პარლამენტში, თუმცა ისინი დღეს უკვე დედაქალაქში იქნებიან და სწორედ ქართული ოცნების ოფისში შედგება განხილვა, თუ ვინ უნდა შეცვალოს გიორგი კვირიკაშვილი. ისე ოფიციალურ განცხადებამდე და მეტიც ქართული ოცნების ოფისში ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინანდელ შეკრებამდე, ბიძინა ივანიშვილის პარტიაში დაბრუნებამდეც კი გიორგი კვირიკაშვილის შემცვლაზე საუბარი უკვე დაწყებული იყო. რამდენიმე კვირის და თვის წინ უკვე აქტიურად განიხილებოდა მამუკა ბახტაძის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურა. კიდევ რამდენიმე ვერსია მალევე გაჩნდა და მათ შესახებაც მოკლედ აუცილებლად ვისაუბრებთ. მაგრამ დავიწყოთ მამუკა ბახტაძით, რომელმაც მინისტრის პორტფელი 2017 წლის 13 ნოემბერს მაშინდელი პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის წარდგინებით ჩაიბარა. კვირიკაშვილმა მაშინ თქვა, რომ ბახტაძემ აჩვენა კონკრეტული შედეგები საქართველოს რკინიგზის მართვის პირობებში. ეს კვირიკაშვილის ციტატაა. თავად შედეგებზე კი ადრეც ბევრი გვისაუბრია და მომავალშიც ბევრჯერ დაუბრუნდებით ამ თემას. უცხოური განათლების პატრონი ბახტაძე მინისტრობამდე საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორის თანამდებობაზე სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებით 2013 წლის მარტში იყო დანიშნული. ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს ივანიშვილს რამდენჯერმე ჟურნალისტების კითხვებზეც მოუწია პასუხის გაცემა, აპირებდა თუ არა პრემიერად მაგათად მამუკა ბახტაძის დასახელებას. მაშინ ივანიშვილი ამბობდა, რომ ეს კარგი იდეა იყო, თუმცა აქამდე ამ თემაზე ნაფიქრი არ ჰქონდა. ხმების ძირითად მიზეზად კი ბახტაძის და ივანიშვილის ოჯახის წევრების ახლო კავშირი სახელდებოდა. თუმცა მამუკა ბახტაძემ ერთ-ერთ Facebook Live-ის დროს თქვა, რომ ივანიშვილის არც ერთ შვილს არ იცნობს. ცნობისთვის მინდა გითხრათ, რომ ივანიშვილის არც ერთ შვილს საერთოდ არ ვიცნობ და მეზოგადად დამრჩა განცდა, რომ გარკვეული ჯგუფები შეეცადნენ იმ ინიციატივების შემდეგ, რაც ჩვენ გავაჟღერეთ, რამაც გამოიწვია ეს დისკუსია, გარკვეულწილად ეს ვთქვათ, გადაეფარათ ეს დისკუსიები ასეთი იაფასიანი ჭორებით. მამუკა ბახტაძის Facebook Live-ები ბოლო თვეების განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში იყო. ფინანსთა მინისტრმა მედიის ინტერესი ჯერ მთავრობის ხდომებზე დაანონსებული და ამოქმედებული რეფორმებით მიიქცია. მოგვიანებით მისმა ტექნოპარკში გაკეთებულმა განცხადებამ და მჭარბვალიანობასთან დაკავშირებულ განცხადებების მთელმა სერიამ ეკონომიკური პოლიტიკის აქცენტებიც შეცვალა. პრეტენზიები ბანკებთან ეროვნული ბანკის მიერ გამოცხადებული და ნაწილობრივ ამოქმედებული შეზღუდვები მისი საჯარო განცხადებების ანგარიშზე ერიცხება. წლების წინ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ არ განიხილავდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ წლების შემდეგ მამუკა ბახტაძე კვირიკაშვილის შემცვლელ ერთ-ერთ ყველაზე რეალურ კანდიდატად სახელდება. კიდევ ერთი კანდიდატი, რომელსაც უკვე ყოფილი პრემიერის შემცვლელად ასახელებენ, ეს მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრია, მოვალეობის შემსრულებელი გიორგი გახარია. ძალოვან სტრუქტურაში გახარია მაშინ გადაინაცვლა, როცა ფინანსთა სამინისტრო ბახტაძეს ჩაბარდა. მაშინვე ითქვა, რომ ამ ორი მინისტრის პოზიციები კვირიკაშვილ-ქუმსიშვილის საპირწონედ გადალაგდა. ბიზნეს ომბუდსმენობის შემდეგ ეკონომიკის მინისტრის თანამდებობა მას 2016 წლის 2 დეკემბერს ჩაბარდა. ჯერ კვირიკაშვილის, მოგვიანებით კი ქუმსიშვილის დანატოვარ სამინისტროში საკადრო ცვლილებებიც დაიწყო. თუმცა ამ უწყებაში დიდხანს არ გაჩერებულა. მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდსაც არ მოუკლებია საზოგადოებისგან შეფასებები. მოდით მაშინ დავიწყოთ გოდიში. თუმცა მე ვიხდი გოდიშს არა მხოლოდ ჩემი სახელით, არამედ თუ რომელიმე თქვენგანს, ან თქვენს უსაფრთხოებას რისკი შეუქმნა შინაგან საქმეთა სამინისტროს რომელმემა წარმომადგენლმა. დასვამს თუ არა გახარია წერტილს შინაგან საქმეთა სამინისტროში და გადავა თუ არა ინგოროყვაზე, ეს ჯერ არ არის დადასტურებული. აი მაიაცკიტიშვილის ასეთი ხმაურიანი განცხადებების არქივით კი მედია ნამდვილად ვერ დაიქვეხნის, თუმცა სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხელმძღვანელად წარდგენილი წკიტიშვილი კიდევ ერთ კანდიდატად მოიაზრება. მაიაცკიტიშვილმა მიიღო და გაისტუმრა ყველა ქართული ოცნების პრემიერი 2012 წლიდან 2018 წლის 30 მარტამდე, ვიდრე ის გახდებოდა
მინისტრი მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. კვირიკაშვილმა წარადგინა და მის მიმართაც არ დაუშურებია საქებარი სიტყვები უკვე ყოფილ პრემიერს, რომელმაც ზურაბ ალავიძე ჩაანაცვლა. აქაც მაშინვე ითქვა, რომ სკიტიშვილის ამ უწყებაში მისვლით ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის პირადი გავლენები იზრდებოდა. სკიტიშვილმაც შეცვალა მის დაქვემდებარებაში არსებული ყველა მიმართულებით ხელმძღვანელი პირები, თუმცა რატომ წავიდა მისი წინამორბედი და რას ცვლიდა ახალი მინისტრი, ღიად ჟურნალისტებთან ბევრი არც არაფერი თქმულა. ჯერჯერობით მედია და არა მხოლოდ მედია აქტიურად სწორედ ამ სამ კანდიდატურაზე საუბრობს და აღაც არავის ახსოვს, რომ ქართულ ოცნებას ჯერ საპრეზიდენტო კანდიდატი დასახელებული არ ყავს. არადა კითხვები ამ ნაწილში ნამდვილად საინტერესოა და აქტუალობასაც მე მგონი მაინც არ კარგავს. მადლობა ანა და ვიდრე გავალთ თავარზე, ანუ ჩვენი მაყურებლების მოსაზრებებზე ამ თემაზე, რომელიც ჩვენმა რეპორტერებმა გუშინ საღამოს მოუყარეს თავი, მოდი ვნახოთ და მიმოვიხილოთ მთავარი. როგორი ეკონომიკა ჩაიბარა გიორგი კვირიკაშვილმა, რას მიაღწია პრემიერობისას და რა გამოწვევები რჩება. ამას უკეთ ნინო კვინტრაძე გვეტყვის, სწორედ ის ჩაუჯდა კვირიკაშვილის რეფორმებს და შედეგების მონაგრას. ნინო, დილომშვიდობისა, გისმენთ პირდაპირ ეთერში. 2.8%-იანი ეკონომიკური ზრდით ჩაიბარა ქვეყანა და 6.5%-იანი ზრდით დატოვა. ასე დაიმშვიდობა ეკონომიკის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი დიმიტრი ქუმსიშვილი გიორგი კვირიკაშვილს. კვირიკაშვილის გადადგომას წინ უძღვოდა როგორც განცხადებები უმრავლესობის წევრების მხრიდან ქვეყნის ეკონომიკის არასახარბიელო მდგომარეობაზე, ასევე მის საბოლოო სიტყვაშიც აქცენტი სწორედ ეკონომიკურ პოლიტიკაზე გაკეთდა და საკმაოდ დიდი დრო დაუთმო გიორგი კვირიკაშვილმა თავის გამოსვლაში ეკონომიკაზე საუბარს. დიმიტრი ქუმსიშვილი თავის განცხადებაში მხოლოდ 0.1%-ით შეცდა 2015 წლის ბოლოს საქსტატის მონაცემებით საქართველოში ეკონომიკური ზრდა 2.9% იყო. 2016 წელს კი ქვეყანამ კიდევ უფრო ნაკლები 2.8%-იანი ზრდით დაასრულა წელი, ხოლო გასული წლის ბოლოს ზრდა 5%-მდე გაიზარდა. ბოლო მონაცემებით კი აპრილში ეკონომიკამ ნამდვილად აჩვენა 6.5%-იანი ზრდა. მე კარგად ვიცი, როგორ უჭირს ხალხს, ეს უკვე გიორგი კვირიკაშვილის გუშინდელი გამოსვლიდან არის ამონარიდი, რამდენად აისახა ბოლო წლების რეფორმები მოსახლეობის ჯიბეზე. ამის შეფასებას ალბათ თავად საზოგადოება გააკეთებს, თუმცა შეგვიძლია ვნახოთ, როგორ გაიზარდა მშპ ერთსულ მოსახლეზე 2015 წლის ბოლოდან დღემდე. და როგორც გრაფიკაზეც ვხედავთ, თუ კი 2015 წლის ბოლოს ის $8,850 შეადგენდა, გასული წლის ბოლოს ეს მაჩვენებელი $1,000 გადასცდა. ლარის კურსიც არ გამორჩენია გიორგი კვირიკაშვილს თავის გუშინდელ გამოსვლაში და მან მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის დადებითი კონტექსტით ძალიან უხვად წარმოაჩინა. მთავრობამ გაუფასურების პერიოდში ლარის დაფიქსირება არ მოახდინა, ხაზი გაუსვა კვირიკაშვილმა ამ ნაწილსაც. ლარის კურსმა მკვეთრი გაუფასურება კვირიკაშვილის პრემიერობამდე დაიწყო, თუმცა ის მაშინაც იყო ეკონომიკური გუნდის წევრი. 2015 წლის ბოლოს $1 ღირებულება 2 ლარი და 40 თეთრი იყო, ბოლო 2 წელში ამ ნიშნულს ლარი არაერთხელ ასცდა და როგორც გრაფიკაზეც ვხედავთ, მისი ფასი 2.65 ლარზე წავიდა. მწვავედ იდგა ინფლაციის თემა და თუ კი 2015 წლის ბოლოს სამომხმარებლო ფასების ინდექსის ცვლილება 4% შეადგენდა, 2017 წლის ბოლოს ის 6%-ზეც კი ავიდა. ვისი მიზეზით კვირიკაშვილის პრემიერობის დროს დაწყებული ერთ-ერთ რეფორმასაც უკავშირდებოდა ესტონურ მოდელზე მინდა აღნიშნო და ის ფაქტი, რომ ამ რეფორმიდან მიღებული თავდაპირველი საბიუჯეტო დანაკლისის გამო მთავრობას სხვადასხვა პროდუქციაზე გადასახადების გაზრდა მოუწია, რასაც ინფლაციის ზრდაც მოჰყვა. მოგების გადასახადის ესტონური მოდელით ამამაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიზნესისთვის კვირიკაშვილის პრემიერობის დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება იყო. რეფორმის იმპლემენტაცია კვლავაც გრძელდება, ის ეკონომიკის ყველა სექტორზე სავარაუდოდ 2023 წლიდან ამოქმედდება. თუმცა კვირიკაშვილის დაპირებებს შორის იყო ისეთი რეფორმებიც, რომლებიც ჯერ არც განხორციელებულა. ასე მაგალითად ანტიდემპინგური კანონმდებლობა, კანონის შემოღებასთან დაკავშირებით ინფორმაცია გიორგი კვირიკაშვილმა ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში გააჟღერა, შემდეგ გასული წლის ბოლოს პარლამენტში მთავრობის დამტკიცების პროცედურებისას, თუმცა კანონი დამტკიცებული ჯერჯერობით არ არის. კვირიკაშვილის პრემიერობის დროს დაიწყო ისეთი მნიშვნელოვანი რეფორმა, როგორიც არის საპენსიო რეფორმა, თუმცა ქვეყანა დაგროვებით საპენსიო სისტემაზე ჯერაც არ გადასულა და ამ კანონპროექტის განხილვა პარლამენტში ამჯერადაც მიმდინარეობს. ბოლო 2 წელიწადნახევარში, ანუ გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს ლარიზაციის რეფორმაც განხორციელდა, რომელიც ქვეყანაში დოლარიზაციის შემცირებას ისახავდა მიზნად. ამაზე ძალიან ბევრი მოსაზრება იყო დასაწყისში, მაგრამ დღევანდელი შედეგებით ამაზე
საკითხებზე რა შეგვიძლია ვთქვათ? კი, სწორედ კვირიკაშვილის პრემიერობას უკავშირდება ისეთი საკითხი, როგორიც არის უცხოურ ვალუტაში სესხების აღების შეზღუდვა. ასევე კვირიკაშვილის პრემიერობის დროს დაიწყო ისეთი რეფორმა, როგორიც არის სავალდებულო ტექდათვალიერება, რომელიც მანამდე არაერთგზის დაანონსდა, არა მხოლოდ ქართული ოცნების პერიოდში, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს რეფორმაც მიმდინარეა და მომდევნო წლებში მიიღებს სრულ სახეს. ასევე როგორც სტარტაპებისთვის კაპიტალზე წვდომა. ჯერ კიდევ 2015 წლის ბოლოს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას მაშინდელი პრემიერობის კანდიდატი აღნიშნავდა, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტი სტარტაპებისთვის დაფინანსების მექანიზმის შექმნა იქნებოდა. ამ მიზნით დაიწყო პროექტი სტარტაპ საქართველო, თუმცა ამჟამად, როგორც ვიცით, დამწყები მეწარმეებისთვის ახალი მექანიზმების შექმნა ანონსდება. ამ 2 წელიწადნახევარს უკავშირდება ასევე ონლაინ კაზინოებისთვის დაწესებული რეგულაციები, რომელზეც პრემიერის თანამდებობის დაკავების დაწყებიდანვე საუბრობდა გიორგი კვირიკაშვილი. და ბოლოს კვირიკაშვილის მმართველობის დროს აიკრძალა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევა, რაც ასევე საკმაოდ რეზონანსული საკითხი იყო საზოგადოებაში. კიდევ ერთ თემას საქმის კურსში უფრო ვრცელი მიმოხილვით დაუბრუნდებით და მოდი ვნახოთ ერთი როგორ აფასებენ დედაქალაქის მაცხოვრებლები კვირიკაშვილის გადადგომას. BMG გუშინ, როგორც გითხარით, საღამოს იმუშავა თბილისის ქუჩებში და მოვისმინოთ დედაქალაქის მოსახლეობის აზრი. არაფერი არ შეცვლილა, რაც იყო ის არის, მაგრამ მე ასე მგონია პრემიერი არ მართავდა, ვინც მართავდა კარგად ვიცი. და რა მიმართულებით არ შეიცვალა, განსაკუთრებით სად უნდა მიგვეღო? ხალხს ძალიან უჭირს. მინდა პლუსა ჩავთვალო ის, რომ ქვეყანაში შვიდობა იყო და ის რა წინამთავრობას ახასიათებდა აგრესია არ იყო კვირიკაშვილის მთავრობის დროს და მადლობელი ვართ ამის გამო, მაგრამ ეკონომიკის მხრივ ძალიან ცუდ დღეში ვართ. ვიყავით, ვართ და უკეთესობას ვერაფერს ვერ არის. ალბათ ბანკებს უნდა მიეხედოს, პროცენტებს უნდა მიეხედოს და ბიზნეს ხელი უნდა შეეწყოს. ეკონომიური მდგომარეობა რო არა სტაბილურია, ეს ყველა მოიცით, ეს არ არის დასამალი. ერთი კვირიკაშვილის გადადგომა მე მგონი არაფერს არ შეცვლის. მე მაინც ვფიქრობ, რომ კვირიკაშვილი კარგი პრემიერ-მინისტრი იყო. პატიოსანი, წესიერი, რაც შეეძლო ყველაფერს აკეთებდა. ახლა დიდი ცვლილებები რომ გითხრათ, ასეთი არ მომხდარა, მაგრამ ბევრი რამე შეიცვალა კარგისკენ. ყოველნაირად ცდილობდა. გამოვყოფ იმას, რომ აი სიმშვიდე იყო. კვირიკაშვილის 3 წელს და ვერც ხარიბაშვილის 1 წელს და ვერც ვერავის ნახევრად წლებს ვერანაირად დადებითად ვერ შევაფასე. თვითონ კარგად ცხოვრებები გაიმართეს, ასე ვთქვათ. კვირიკაშვილის გადადგომას გამოეხმაურა უცხოური მედიაც და აი რამდენიმე ამონარიდიც გუშინდელი და დილის საერთაშორისო მედიიდან. მთავარი ფრაზა, როგორც ჩვენთვის ისე უცხოური მედიისათვის იყო კვირიკაშვილის განცხადება, რომელიც შესავალსშივე გააკეთა მან, როცა ის აღნიშნავს, რომ შეუთანხმებლობა იყო პარტიის თავმჯდომარესთან. ევრონიუსმა პრემიერის მთავრობის თავმჯდომარეობიდან წასვლა სწორედ ბიძინა ივანიშვილთან დაპირისპირებას დაუკავშირა ხაზგასმით. აღნიშნა ევრონიუსმა ისიც, რომ ქვეყნის კონსტიტუციის მიხედვით უნდა გადადგეს მთელი მინისტრთა კაბინეტი და 7 დღის განმავლობაში უკვე ახალი შემადგენლობითაც წარსდგეს. სხვადასხვა კვირიკაშვილის გადადგომა ამავე მაუწყებელმა გარკვეულწილად ბოლოდროინდელ საპროტესტო გამოსვლებსაც დაუკავშირა. 31 მაისს დაიწყო ანტისამთავრობო მიტინგები, რომელიც დეკემბერში 2 მოზარდის მკვლელობის არასწორ გამოძიების პროცესს მოჰყვა. საპროტესტო აქციის ერთ-ერთი ლიდერი ზაზა სარალიძე და მისი თანამოაზრეები ითხოვდნენ მთავრობის გადადგომას, რადგან სწორედ ეს ადამიანები მოზარდების მკვლელებს ხელს აფარებდნენ იმის გამო, რომ მათი მშობლები გენერალურ პროკურატურაში მუშაობენ. გამოცემა, რომელიც კიდევ ერთ საპროტესტო აქციაზე საუბრობს და ის ასევე მაისში გაიმართა პარლამენტის წინ და ესახებოდა უკვე კლუბების ბასიანის და გალერის სპეცოპერაციას. ამ დროსაც მომიტინგეების მოთხოვნად მთავრობის და გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას ახალდებოდა. კვირიკაშვილის გადადგომაზე, რა თქმა უნდა, განცხადების დასრულებისთანავე დაწერა როიტერსმაც, რომელიც მის მიერ თანამდებობის დატოვებას ქვეყნის უმდიდრეს ადამიანს და ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს უკავშირებს. კვირიკაშვილის გადადგომას ბოლოდროინდელ საპროტესტო აქციებს და ქვეყნის
ეკონომიკურ ვითარებას უკავშირებენ ალ-ჯაზირაშიც. გამოცემა წერს, რომ მისი გადადგომა მასსა და ივანიშვილს შორის შეუთანხმებლობის შედეგია. New York Times-მაც გამოქვეყნა სტატია, გამოცემა მიანიშნებს, რომ კვირიკაშვილის ეს ნაბიჯი ნათლად ასახავს ქვეყანაში პოლიტიკური ვითარების გამწვავებას და ამის დამადასტურებლად უკვე ყოფილი პრემიერის ციტატა მოჰყავს, სადაც ის სწორედ ბიძინა ივანიშვილზე საუბრობს. Რა თქმა უნდა, კვირიკაშვილის წასვლა არც თავად რუსულ მედიას გამორჩენია, თუმცა ამ ნაწილში განხილვას არ შევყვებით ვრცლად და მოკლედ გეტყვით, რომ უმეტესად ისინი აქციებზე აკეთებენ აქცენტს. გუშინ გვიან ღამით ჩვენი საქმის კურსის სტუმარი თემურ ჭყონია იყო, რომელმაც მისთვის ჩვეულად არ დაიზარა და ღამე ჩაგვერთო პრემიერ-მინისტრის გადადგომის თემაზე. მანამდე კი მას სხვათა შორის ბევრი ესაუბრა ანუკა ჯოხაძე, რომელიც ამზადებდა მას პირდაპირ ჩართვისთვის ბექა ბაციკაძესთან. მოდი ახლა ერთი ანუკას ვკითხოთ, რას ფიქრობს ერთ-ერთი წამყვანი ბიზნესმენი სამთავრობო ცვლილებებზე, რომელიც განსხვავებით სხვა ბიზნესმენისგან არ მოერიდა და დააფიქსირა თავისი აზრი. ანუკა, დილომშვიდობის, მოგესალმები, შენ პირდაპირ ეთერში ხარ და პირობას გაძლევ, როგორც კი შენი ჩართვა დასრულდება, გელი ცივ კოკა-კოლაზე ბრაზილიური ყავის გემოთი. დილომშვიდობისა გიორგი, ბიზნესმენი თემურ ჭყონია გიორგი კვირიკაშვილის მმართველობის პერიოდს დადებითად აფასებს, როგორც თვითონ ამბობს ექს-პრემიერი, ხშირად ხვდებოდა ბიზნესის სექტორის წარმომადგენლებს, მათ შორის ბატონ თემურსაც. ჭყონიას თქმით, კვირიკაშვილი ბიზნეს წრეებში დიდი ავტორიტეტითაც სარგებლობდა. ბიზნესმენი UNICEF-ის მიერ ჩატარებულ კვლევასაც შეეხო და აღნიშნა, რომ ეს პრობლემები, რაც ამ კვლევით ქვეყანაში გამოიკვეთა, მხოლოდ პრემიერის პასუხისმგებლობა არ იყო. ამაზე პასუხისმგებელი მთელი მმართველი გუნდია. ანა თვითონ ძალიან ღარიბია, გაიგეთ და ეს არ არის კვირიკაშვილის ბრალი მერწმუნეთ, აი UNICEF-ის 3 საათიან განხილვა რო იყო და ყველაფერი თქვა დაუშვათ ის ინფორმაცია რაც ჩვენ მოგდის ხო პოლიტიკოსებისგან რომ 3 საათი იცოდნენ და განიხილავდნენ UNICEF-ს და ვინ განიხილავდა ეს პოლიტიკოსები ძირითადად რომლებიც მერე გამოდიან და საუბრობენ რომ ეკონომიკაში ვერ ერკვევიან ისე როგორც უნდა ერკვეოდნენ და ამ დროს განიხილავენ სიგარების სამუშაო ადგილების ახალი ტექნოლოგიების დანერგვას. თემურ ჭყონიას ჩვენ ასევე ვკითხეთ სავარაუდო კანდიდატურაზე, ვინც სამომავლოდ გიორგი კვირიკაშვილის პოსტს დაიკავებს. მისი თქმით, ამ პოსტზე ერთ-ერთი საინტერესო კანდიდატურა იმ აქტივობებით, რაც მას აქვს, საქართველოს ამჟამინდელი ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე იქნება. როგორც ჭყონია ამბობს, კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ამ ეტაპზე იკვეთება, ბიუროკრატიულ აპარატში შემავალი პირების მრავალრიცხოვნობაა. მისი თქმით, საქართველოს ეკონომიკის მქონე ქვეყანას ნამდვილად არ სჭირდება იმ რაოდენობის მინისტრი, რაც ამ წუთას ყავს. ის გაჭირვება რაც საქართველოში არსებობს, ეს რა თქმა უნდა მიუღებელია და ამის გაჭირვების გადაწყვეტი გზები არსებობს რაღაცა, მაგალითად ვთქვათ ბიუროკრატიული აპარატის შემცირების, რაც ხშირად საუბრობ მე ამ თემაზე, რომ ამხელა ბიუროკრატიული აპარატი საქართველოს არ ჭირდება. იმიტომ რომ თუ გადახედავთ მინისტრების რაოდენობა, გუბერნატორები, გუბერნატორის მოადგილეები, მერები, მერის მოადგილეები, ეს არის უშველებელი არმია და ამ პატარა ქვეყანაში, ამ პატარა ბიუჯეტით არ ჭირდება ეს. პრემიერის გადადგომამ საზოგადოებაში გააჩნია მოსაზრება მთავრობის სხვა წევრების წასვლასთან დაკავშირებითაც. კერძოდ წინასწარი ვარაუდობით არ არის გამორიცხული თანამდებობა გიორგი კვირიკაშვილთან ერთად ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი კუმზიშვილმაც დატოვოს. თემურ ჭყონიას აზრით სწორი იქნება თუ პრემიერის წასვლასთან ერთად მმართველი გუნდიც გადადგება. მე არ ვიცი ახლა დიმიტრი კუმზიშვილი და კვირიკაშვილი მეგობრები არიან და დიდხანს ერთად მუშაობდნენ ბანკში, ერთად მუშაობენ მთავრობაში, ერთად მოდიან და შეიძლება იმდენად არიან ერთმანეთში აწყობილი, ეს დასაშვებია რომ ახალი პრემიერ-მინისტრი ვინც მოვა, რაც არ უნდა, იცით როგორ არის, როდესაც ახალი მწვრთნელი მოდის, ის გუნდის შემადგენლობა მოყავს, ვინც იცის მისი ხასიათი ის მორგებულები არიან ერთმანეთთან, იცის მისი ცოდნის პოტენციალი, დაყრდნობილია მასზე, ჩვეულებრივი ამბავია. მე ვფიქრობ, რომ ახალი პრემიერ-მინისტრი რომ მოვა, ის გუნდის შემადგენლობა, ვინც რომს დატოვოს, თვითონ დაწავიდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესმენმა ხაზი გაუსვა გიორგი კვირიკაშვილის წარმატებულ ნაბიჯებს, მის შეცდომებზეც გვესაუბრა. მისი თქმით, ექს-პრემიერმა ვერ მოახერხა საკუთარი თავის სრულფასოვანი რეალიზება და ის არ იყო სახალხო პრემიერი. რამდენადაც ვიცი მისი მონაცემები, უფრო გაბედული უნდა ყოფილიყო. პრემიერი უნდა გამოსულიყო
ჩემი საზრით უნდა ყოფილიყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი და არა ოცნების. მე ოცნების წინააღმდეგი არა ვარ. პარტიული პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს ყველას პრემიერ-მინისტრი. ხანდახან იცით როგორ არის პროექტის განხორციელება, ხანდახან ეჭვს ქვეშ დგება, მაგრამ გადის პერიოდი და მე ვფიქრობ, ჯობია გაკეთების დროს დაუშვა შეცდომა, ვიდრე არ გააკეთო. უნდა გაიგე, უფრო მეტი გაკეთება შეეძლო. მაგრამ ალბათ გააკეთებდა კიდეც, მე მეწუნეთ მე მგონი არც მოელოდა რომ ესე გადადგებოდა. საბოლოო ჯამში მიუხედავად ხარვეზებისა, ბიზნესმენი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობის პერიოდს დადებითად აფასებს, როგორც ის ამბობს, არის დიდი შანსი, რომ მისი გადადგომა მრავალმა ადამიანმა ინანოს კიდეც. ხოლო რაც შეეხება კვირიკაშვილის წასვლის შესახებ სხვა ბიზნესმენების შეფასებებს, ამას უკვე დღევანდელი დღის განმავლობაში საქმის კურსში უფრო ვრცლადად შეიტყობთ. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, მადლობა BMG-ს გუნდს დღევანდელი შეხვედრისთვის საქმიანი დილის პროლოგში. ჩვენ მინდა რომ ნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი, შემდეგ გავიდეთ რეკლამაზე. ამასობაში მე და ანა ლაპიაშვილი, ზურაბ ჯაფარიძესთან ერთად გავემზადებით თქვენთვის საქმიანი დილის პროლოგის უკვე მეორე ნაწილისთვის. 14 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ნინო გაფრინდაშვილი, ნიკოლოზ ქაჩლიშვილი, არჩილ მელიქაძე, ნიკოლოზ მესხი, თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმარი მაია ბითაძე. ლიკა ქარდავა მასპინძლობს მამუკა საულქვაძეს. მანანა მანჯგალაძე საქმიანების მორი გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. FIFA ვარაუდობს, რომ მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატიდან შემოსავლები $6 მილიარდ გადააჭარბებს. ამას New York Times-ი წერს და ფეხბურთის ამ საერთაშორისო ორგანიზაციის ფინანსურ დოკუმენტებზე სრული დაყრდნობით ეს 10%-ით მეტია საპროგნოზო მაჩვენებლებზე და დაახლოებით $1.3 მილიარდით აჭარბებს გასული, ანუ 2014 წელს ბრაზილიაში ჩატარებული მსოფლიო ჩემპიონატის შემოსავლებს. FIFA-მ 2%-ით გაზარდა შემოსავლები საფეხბურთო თამაშების ტრანსლირებიდან, საიდანაც ხოთშორის $3 მილიარდ ელის. სპონსორული შეთანხმებები, ნუ გაგიკვირდება, ძირითადად ხოთშორის ჩინური კომპანიებია სპონსორებში, 20 სპონსორიდან 7 ჩინური კომპანიაა და დამატებით მათ მოიზიდეს ჩინური კომპანიებიდან სწორედ $200 მილიონი დაგეგმილი $1.5 მილიარდის გარდა. FIFA-მ ასევე გაზარდა 23%-ით კომპიუტერული კომპანია ეს თამაშების EA Sports-იდან შემოსავლები. ფაქტია, ჩემპიონატის ბოიკოტი ვერ შედგა და FIFA იწყებს თავისი შემოსავლების დათვლას იმ ფონზე, რომ გასული 3 წლის განმავლობაში ორგანიზაციამ თითქმის $1 მილიარდი, ანუ უფრო ზუსტად $997 მილიონი ზარალი ნახა. FIFA წელს ჯამში 100 მილიონის მოგებას გეგმავს და აი ამ ციფრების ფონზე, ანუ 997-ის დანაკლისის გადაფარვას მიმდინარე წელს $1.1 მილიარდი შემოსავლით დაბალანსებას შეეცდება და ესეც არის დაგეგმილი. აი რაც შეეხება FIFA-ს მინუსებს და ფინანსურ დანაკარგებს, ეს ძირითადად კავშირშია და კარგად იციან ჩვენმა მაყურებლებმა სხვადასხვა კორუფციულ სქემებთან, სასამართლო განხილვებთან და ასევე ფეხბურთის ეროვნული ფედერაციების მხარდაჭერის საგრანტო კომპონენტის გაზრდის ნაწილში. FIFA-ს დღევანდელი სპონსორები არიან Adidas-ი, Coca-Cola, Wanda Group-ი, Gazprom-ი, Hyundai, Qatar Airways-ი, Visa, ასევე Budweiser-ი, Hisense-ი, McDonald's-ი და Vivo, კიდევ ბევრი სხვა. ერთს დავამატებ კიდევ ეს ამბავი ესპანეთის ნაკრების გულშემატკივრებს დააინტერესებს ყველაზე მეტად. ესპანეთის ფეხბურთის ფედერაციამ მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე 2 დღით ადრე ეროვნული ნაკრების ხელმძღვანელის პოზიციიდან გაათავისუფლა ჰულენა ლოპოტეგი. ამის მიზეზიც მარტივია, ლოპოტეგი მადრიდის რეალის მთავარ მწვრთნელად დაინიშნა, მას შემდეგ რაც ზინედინ ზიდანმა მაისის ბოლოს გადადგომაზე გააკეთა განცხადება. ესპანელთა ნაკრებს კი ლეგენდარული ფერნანდო იერო უხელმძღვანელებს.
დღეს რუსეთში 21-ე მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყება, ჩემპიონატში 32 ქვეყნის ეროვნული ნაკრები მიიღებს მონაწილეობას და კიდევ ერთი რეიტინგი აქვე მინდა გაჩვენოთ, რომელიც ცნობილმა ბრიტანულმა ტრანსფერ მარკეტმა ჩემპიონატში მონაწილე ნაკრებების საბაზრო ღირებულება გამოაქვეყნა. ნაკრებების ღირებულება მატჩში შემავალი 23 ფეხბურთელის სატრანსფერო ღირებულების დაჯამებით არის მიღებული. ყველაზე ძვირიანი ნაკრები საფრანგეთს ეყოლება. გამოძახებული 23 ფეხბურთელის, აი ხა გრაფიკაზე სრულად გამოჩნდება. სატრანსფერო ღირებულება არც მეტი არც ნაკლები 972 მილიონი გირვანკა სტერლინგია. საფრანგეთის ნაკრების ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელები არიან მპაბე, გრიზმანი და პოგბა. თქვენ სულ მალე Forbes-ზე რამდენიმე საათში ალბათ ნახავთ ამ რეიტინგს დეტალურად. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება 42 მილიონ 300,000 გირვანკა სტერლინგია. მეორე ადგილზე ესპანეთის ნაკრებია 931 მილიონი გირვანკა სტერლინგით. ესპანეთის ნაკრების ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელები ბუსკეტსი, ისკო და უკაცრავად მარკო ასენსიო არიან. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება 40 მილიონ გირვანკა სტერლინგს აჭარბებს. მესამე ადგილზე ბრაზილიის ნაკრებია 883 მილიონი გირვანკა სტერლინგით და ბრაზილიის ნაკრების ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელები ნეიმარი, კოუტინიო და მარკო ფირმინო გახლავთ. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება ბრაზილიის ნაკრებისა 38 მილიონ 400,000 ფუნტ სტერლინგს შეადგენს. გერმანია მეოთხე ადგილზე გავიდა, მეხუთეზეა ინგლისი. გერმანიის ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელი ტონი კროუსია 72 მილიონი ფუნტ სტერლინგი, ხოლო ინგლისის ნაკრების ყველაზე ძვირი ფეხბურთელი ჰარი კეინია 125 მილიონით. ძვირად ღირებული გუნდების ტოპ 10-ს ხორვატია ასრულებს 32 ნაკრებიდან კი ყველაზე იაფი პანამა ღირს 7 მილიონ 600,000 გირვანკა სტერლინგი. სამაგიეროდ პანამაში ფულის შენახვა უყვართ. იმედია მალე შემეხიდებიან და დღეს დაწყებული მსოფლიო ჩემპიონატის საქმიან განხილვებში ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ჩაერთვებიან. სანამ ჩვენები შემოგვერთებიან, ზურა ჯაფარიძე არის ჩვენთან ერთად. პრეზიდენტობის კანდიდატი და გირჩის ლიდერი ზურა მოგესალმებით დილამშვიდობის. მსოფლიო ჩემპიონატზე რომელ გუნდს გულშემატკივრობთ? სავარაუდოდ ბელგიას. ხო, მე იდეაში ჰოლანდიის ბალეტში გულშემატკივარი ვარ, მაგრამ მის გამო რომ ჰოლანდია ტოვებს და წინა ევროპას გამოტოვა, მაშინ რაღაც ავიჩემეთ გიჩი რომ მოდი ბელგიას უგულშემატკივროთ, მაინც მეზობელი ქვეყანა, მაგრამ იდეაში ეხაც ნახეთ რომ ბელგია მიგონი ფასით იყო, მე-6 გუნდი იყო, ანუ რომელ გუნდს უნდა უშემატკივროთ, მაგასაც პარტიაში ხილავთ? ხო, ნუ ყველა თავისას გულშემატკივროს, მაგრამ ზოგადად რაღაც წინაზე ავიჩემეთ რომ მოდი რაღაც პარტიამ ვიღაცას უგულშემატკივროს და ბელგია იყო ისეთი ახალგაზრდა პერსპექტიული, ეხაც კარგი გუნდი, ცუდი გუნდი არ არის, რომ ეხა ფოფსისატოლში ჯერ ვერ ხდება. აი რომ ფასით იყო ჯამში მე-6-ზე იყო, მე მგონია, რომ არგენტინაზე უფრო ძვირია ჯამში ფეხბურთელების ფასი არგენტინაში მესია. ანუ ცუდი გუნდი არ არის, კარგი გუნდია ძალიან. გასაგებია ხარ რომ რაღაც ჩემპიონი ვერ გახდეს, მაგრამ საგულშემატკივროდ ცუდი გუნდი არ არის. კანამას ჯობია ყველა ვარიანტში. საქართველოს პოლიტიკურ არასაფეხბურთო ჩემპიონატს დაუბრუნდეთ. პრემიერ-მინისტრის გადადგომა ხომ არ დაგჭათ შტაბ-ეტილება, რომ გუშინ კვირიკაშვილმა თავის საპრემიერ-მინისტრო ეპილოგი იყო, გააჟღერა ზუსტად ის, რისი თქმაც ვერ შეძლო 12 ივნის როსტომ მეფის სასახლეში ბიძინა ივანიშვილის და თავისი პოლიტიკური გუნდის წევრების წინაშე. კი, რაღაც თვალსაზრისით მე მგონი გუშინდელი მისი განცხადების ტექსტი უფრო იყო მიმართული ივანიშვილისკენ, ვიდრე საზოგადოებისკენ. ანუ ისეთ რაღაცებზე ლაპარაკა, ყოველთვის მე განცდა დამჩა, რომ ახსნა საკუთარი რაღაცა მოღვაწეობის პერიოდში, რატო თulis რომ ეს მოღვაწეობის პერიოდი იყო წარმატებული და ამაზე გაუსვა რაღაცებზე ხაზი და ხო, მე ეს ჩავეჭდა დამჩა, რომ ამას უფრო უხსნიდა ივანიშვილს და შესაბამისად უხსნიდა რატო არ უნდა გადამდგარიყო, უნდა გაეგზელებინა მუშაობა, იმიტომ რომ კარგი შედეგები ქონდა მიმართულები და მათ შორის ახსნა, რატო გაატარა რაღაცა რეფორმები, რომელსაც მემარჯვენე რეფორმები დაარქვა, თუმცა მათი დიდი ნაწილი მემარჯვენე რატო იყო გაუგებარია. ხო, და ანუ რაღაცები პრინციპში მათ შორის ისიც უთხრა, რომ რა ნაწილში იღებდა კრიტიკას და ეს კრიტიკა იყო ის, რომ რაღაცა რეფორმები გავატარებ, ეს იყო აუცილებელი რეფორმებიო და კრიტიკას მივიღებ, იმიტომ რომ ეს რეფორმები მაინდა-მაინც არ შეეხო და არ აისახა პოზიტიურად გაჭირებული მოსახლეობის ნაწილზეო და აი ამ თვალსაზრისით რაღაცა მაკომპენსირებელი მექანიზმები რო არ გამოვიყენეო, ამ ნაწილში მივიღებ კრიტიკას, სხვა ნაწილში კრიტიკას არ მივიღებ, იმიტომ რომ სწორად ვიქცეო. სურავი კურსი, ფულად საკრედიტო სისტემა, დედოლარიზაცია, ხო არ იყო ზურა ეს ის თემები, რომელზეც გიორგი კვირიკაშვილი საუბრობდა, ის
საჯილდაო ქვა განსჯის საგანი გუნდში, რომელზეც და ამ გადაწყვეტილებების მას გათრევა უწევდა საიმისოთ, რომ ეს გადაწყვეტილებები დარჩენილიყო ისე, როგორც არის. ანუ რაღაცების ფუნდამენტურად ამის მინიშნება ხო არ გააკეთა კვირიკაშვილმა? შეიძლება, თუმცა გუწფელი რო იყო, ან ორი რაღაცა მგონია, ერთი რაღაცა მგონია, რომ თუ მართლა საუბარი არის იმაზე და თუ რეალურად მაგაზე იყო კამათი, რომ რა ტიპის პოლიტიკა უნდა ეკეთებინა კვირიკაშვილს და სად შეიძლება ყოფილიყო გუნდის შიგნით დაპირისპირება, ანუ მაგალითად ახლა უფრო ნაკლებად გონია დედოლარიზაციაზე, რეფინანსირების სიცხის განაკვეთზე და ეგეთ რაღაცებზე ყოფილიყო ამბავი, უფრო მგონია რომ შიგნით კამათი შეიძლება ყოფილიყო იმაზე, რომ თუ რაიმე იყო მემარჯვენე ხასიათი, სადაც შეიძლება კამათი მოყოლოდა, უფრო იყო ის, რომ ბიუჯეტის ზრდასთან ერთად, ნუ მე ამაზე დავწერეთ კიდევ, რომ კარგი იყო ის, რომ ჯამში მთავრობის ხარჯების მოცულობა ეკონომიკასთან მიმართებაში არ გაუზდია კვირიკაშვილის ხელისუფლებას და ეს მართლა დასაფასებელია. მე გამიხარდებოდა რომ მნიშვნელოვნად შეემცირებინა, მაგრამ რომ მინიმუმ არ გაუზდია ეგეც კარგი იყო. მაგრამ იმ ნაწილში მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტი იზრდებოდა, თანხები არ წასულა სოციალურ ნაწილში და თანხების დიდი ნაწილი კვირიკაშვილის მთავრობამ გადაისროლა ინფრასტრუქტურაში და ამან მოგვცა მათ შორის მუშაკოსის მაჩვენებლის და რაც იყო და შეიძლება ეს ყოფილიყო შეგნით საკამათო თემა, რომ ეს ფული უფრო მეტად გადაესროლა სოციალურ ნაწილში და სიტყვაზე გული მოიგოთ მაგათად პენსიონერების და ნაკლები რაღაცა გაღიზიანება ყოფილა. მაგრამ ამას თქვენ აქტივად უთვლით კვირიკაშვილს ერთ. კი, შეიძლება ეს აქტივი იყო, ცალსახელით პროგრამა მოგვიტანა ეკონომიკური ზრდა და ეს მართლა მნიშვნელოვანია. თუ რეალურად ამას რამეზე შეიძლება ყოფილიყო გუნდის შიგნით კამათი მემარცხენე მემარჯვენების ნაწილში ეს შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ თუ ბოლომდე გუწფელი იქნები, არ მჯერა რომ კვირიკაშვილის მთავრობის წასვლის რეალური მიზეზი მართლა ესეთი ტიპის შიდა დაპირისპირება. მე მაინც გონია რომ კვირიკაშვილის ხელისუფლებამ ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში დააგროვა, როგორც ყველა ხელისუფლება დააგროვა რაღაცა ტიპის ნეგატივი მათ შორის ბოლო პერიოდში განვითარებული მათ შორის იყო სარალიძის საქმე და შემდეგ უფრო მგონია რომ ეს იყო პოლიტიკური განმუხტვის მიზნით გადადგმული ნაბიჯი, რომ ხელისუფლება გამოიცვალა, მთავრობა გადადგა იმის გამო რომ განიმუხტოს სიტუაცია და ახალი მთავრობა მოვიდეს, რომელსაც რაღაცა ნაკრები ნეგატივი ექნება. მათ შორის ეს მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით საპრეზიდენტო არჩევნებამდე რომ მოხდარიყო, ხო, იმიტომ რომ ამ რაღაცა ნეგატიური ტვირთით რაც უკვე აკიდებული ქონდა კვირიკაშვილის მთავრობა საპრეზიდენტო არჩევნებზე გასვლა უცნაურად ძალიან გაუჭირდებოდა. ეხლაც თულად წარმომიდგენია რანაირად უნდა გავიდენ და ვინ უნდა იყოს ლიდერი თუ თვითონ ივანიშვილი არ გამოვიდა ღიად. ანუ მოპატე ერთი კითხვაც შეიძლება თუ არა კვირიკაშვილი იყოს დასახელებული მთელი იმ ნარატივის შემდეგ, რაც მან ეპილოგის სახით შემოგთავაზა და წინ უძღოდა ურთიერთობებს ღია დაპირისპირებას ბიძინა ივანიშვილთან, ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი. ამის შანსს თქვენ ტოვებთ? პრინციპში კი, ანუ საჯაროდ თუ რეალურია, ხო, თუ რეალურია რომ შიგნით რაღაცა დაპირისპირდეს, რაღაცა გარეთ არ გამოსულა, ამის გათვალისწინებით კი, რაღაცა შანსი ამისი არის, კი. უმრავლესობის განცხადებები მინდა ისევ ამ ნაწილში დაუბრუნდე იმ ფონზე, როდესაც უმრავლესობაში კონკრეტულად რამდენიმე თემაზე გაკეთდა აქცენტი და ბევრი მიზეზით იყო რამდენიმე თემა განპირობებული, მაგრამ ერთი გამოყო, რომელიც უკავშირდებოდა სიღარიბის ვერ აღმოფხვრას მთავარ პრეტენზიად. როდესაც ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ მეორე წელი იქნება უკეთესი თუ მესამეო კიდე უფრო უკეთესი და ასე შემდეგ, მან თქვა, რომ ეს არ გამოვიდა, იმიტომ რომ ბევრი პრობლემები დახვდა. მე იყო ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრი და ნუ მისი პრემიერ-მინისტრობის შეფასება ეკონომიკურ ნაწილში უფრო შედარებით ნაკლებად ხდებოდა ხოლმე იმ განცხადებებიდან გამომდინარე და იმ პროცესებიდან გამომდინარე, რომელიც კეთდებოდა და მერე კვირიკაშვილი სადაც ეკონომიკურ აქცენტებზე შედარებით მეტი ყურადღება მახვილდებოდა. ის იყო თუ არა ერთიანი ხაზი და რა ვადაში სთხოვენ ზოგადად საქართველოში, არა მხოლოდ უმრავლესობის და პოლიტიკური წარმომადგენლები, არამედ ამომრჩევლები პოლიტიკურ ლიდერებს კონკრეტული დასახული მიზნების ამოხსნას და იმ განცხადებიდან და იმ პოზიციიდან, რაც ჩვენ ახლა ქართული ოცნებიდან დავინახეთ, კვირიკაშვილის განცხადებიდან გამომდინარე საპირისპირო, თქვენ რა არის ცვლილებას ელოდებით? არა, ერთიანი ხაზი, ანუ აქედან რომ დავიწყოთ, ერთიანი ხაზი არ ყოფილა. ჩემი აზრით, ერთი ფუნდამენტური ცვლილება, რაც მოხდა, იყო კონკრეტულად ივანიშვილი, როდესაც იყო პრემიერ-მინისტრი და 2013 წლის ბიუჯეტში მართლა მოხდა ფუნდამენტური ცვლილება და დიდი თანხები გადაისროლეს სოციალურ ნაწილში. მათ შორის, თუ სწორად მახსოვს, მაშინ დაიქოქა ეს საყოველთაო ჯანდაცვის თემაც. მაგის მერე რაიმე ფუნდამენტური ცვლილება არ ყოფილა, ანუ ღარიბაშვილის დროს არაფერი არ შეცვლა პრაქტიკულად. კვირიკაშვილის დროს, რაც მოხდა, თუ დავაკვირდებით ბიუჯეტს, მოხდა ის, რომ მაკროპარამეტრები იყო გასწორებული და მნიშვნელოვანი ყევები არ ყოფილა და მათ შორის თუნდაც იგი მთავრობის ხარჯების მოცულობა მთლიან შტაბ-ობთან მიმართებაში არ შეცვლილა. იყო მნიშვნელოვანი ცვლილება ჩემი აზრით ეს მოგების გადასახადის რეფორმა რო გაკეთდა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ გაბალანსდა ეს სხვა გადასახადების დიდ აქციის გადასახადით, ანუ შემოსავლები არ დატოვეს ეკონომიკაში ეს ფული და ამოიღეს მაინც უკან. რაღაცები იყო მართლა გუწფრად რო თქვა, რაღაცები რაც სწორი იყო მიუხედავად იმისა, რომ ჯამში შევაფასო მაინც მინუსები უფრო მეტი იყო ჩემი აზრით კვირიკაშვილის მთავრობაში, ყავს იმდენი რეგულაციები, იმდენი რაღაცები შემოიტანეს ეკონომიკაზე, რომ გასებით უკეთეს შედეგის დადება შეიძლება მათ შორის ხარჯების შემცირებისად, მაგრამ ნუ
ამაზე არ ლაპარაკობენ ხომ თვითონ ეშინიათ რომ რაღაც ნეგატივს გამოიწვევს, მაგრამ მე მაგათაც ვთვლი რომ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება არის უმნიშვნელოვანესი ამბავი და ამაზე არ ლაპარაკობენ, იმიტომ რომ გონიათ რომ ხალხში რაღაცა პანიკა დაიწყება, რომ წაგვლეკავს ჩინური პროდუქცია და რაღაცები, მაგრამ რაღაცები იყო მართლა რაც ისეთი სწორი ნაბიჯებიც იყო გადადგმული მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მაგალითად ახლა დაგროვებით საპენსიო სისტემის დაქოქვა და ეს დეპოზიტების დაზღვევა და ბევრი რაღაცები რაც მე ძალიან არ მომწონს, მაგრამ ერთიანი ხაზი ნამდვილად არ ყოფილა, ამიტომ რავი კრიტიკა ბევრი მიმართულებიდან შეიძლება, მაგრამ წეღარას თქვი მაინც გუწფელად არ მჯერა, რომ მართლა რაღაც ესეთ ეკონომიკურ საკითხებზე იყო რაღაცა გუნდის შიგნით დაპირისპირება და ამის გამო მოხდა რაღაც, იმიტომ არც მახსოვს ახლა გუწფელად, მაგრამ ივანიშვილს თუ ჯეროდა ან გუნდის შიგნით ვიღაცებს თუ ჯეროდა, რომ ეს პოლიტიკა საბიუჯეტო არასწორი იყო და სოციალურზე მეტი ხარჯებად დახარჯული იყო, რა ვიცი, ვინ უშლიდა და გამოსულიყო და ანერგიას ხო ბიუჯეტი მტკიცდება ყოველ წელს პარლამენტში და სამი მოსმენით შედის და ვიღაცას ხოშება საჯაროდ ეთქვა, რომ მნიშვნელოვანი რომ მაგალითად ეს ფული არ გაუშვათ ინფრასტრუქტურაში და გაუშვათ პენსიებზე თუნდაც, ხო? ეგეთი რამეც არ ყოფილა, ხო? ამიტომ გონია რომ ეგ არის თავის შეფუთით რომ ეს არის UNICEF-ის კვლევის რაღაცა ისა, გონია რომ ეგ უფრო რაღაც საბაბი არის ვიდრე რეალური მიზეზი. მათ შორის არის სიგარების აღოხაზა შეეხება ამ UNICEF-ის კვლევაში. ხო, ანუ დააჯერეს პრინციპში ორი დღე ლაპარაკობენ და ადამიანებს დააჯერეს რომ მართლა რაღაცა არის. სიამდვილეში ხო თუ 25 გვერდიანი რაღაც ძალიან მარტივი და ისეთი დოკუმენტია. ის მოადგილე ამბობდა რომ ახალი არაფერი არ ყოფილა ასე. არა, საქსტატიდან აღებული ინფორმაცია, არაფერი ახალი არ კვლევა არ ჩაუტარებია UNICEF საქსტატის მონაცემები არის აღებული და რაღაცებზე არის ანალიზი გაკეთებული ჩემზე ძალიან ზედაპირული. მათ შორის სიგარების რაც შეეხება ძალიან კონკრეტულად წერია რომ ანუ ოჯახების შემოსავლები გაიზარდაო წერია, ერთგვერდზე ხდება ეს ყველაფერი. მერე წერია ოჯახების ხარჯები შემცირდა, ანუ ორივე პოზიტიურია. გარდა ამისა წერია რომ თანასწორობის ხრივ, შემოსავლების თანასწორობის ხრივ გაუნჯობესება გაქვს, ანუ ჯინის კოეფიციენტის თვალსაზრისით და იმავე გვერდზე წერია მერე რომ სიგარები გაიზარდაო. რაც ანუ ერთმანეთში არათავსებადია. და იდეაში რომ დაფიქრდე ერთადერთი ახსნა რაც უპოვეთ არის ის რომ სიგარების ზომავენ რაღაცა თავიანთი საერთაშორისო სტანდარტით დღეში $25 ნაკლები თუ გაქვს ეგ ითვლება სიგარები და როგორც ჩანს ეს რაღაცები ყველაფერი ლარში დათვალეს, იმიტომ რომ საქსტას ლარში აქვს და ნახეს ყველაფერში წინ იყო, მაგრამ მერე ის შეადარეს $25 და იმის გამო რომ ლარი გაიქცა, იქ გამოვიდათ ნაკლები. და თქვენს რომ თან სიგარები გაიზარდა, მაგრამ თან ყველგან პოზიტივი ნაჩვენები. ხო და ნუ ანუ მაგაზე სერიოზული მსჯელობაც კი მაგ დოკუმენტზე რომ იქიდან იმსჯელო რომ ვაიმე ქვეყანაში სიგარები გაიზარდა, გონია რომ ძალიან სასაცილოა. ამიტომ არ მჯერა, ამიტომ გონია რომ ყველაფერი საბაბად არის გამოყენებული. საპენსიო რეფორმა, რომელიც ჯერ ისევ მიმდინარეა და პარლამენტში ხა განახლდა განხილვები, ნარკოპოლიტიკა მათ შორის, რომელიც ასევე კიდევ ერთი განახლებული მსჯელობის საგანი გახდა, იგივე ეკონომიკური ატაშეების დანიშვნა და სხვადასხვა მიმართულებები, რომელიც ჯერ ისევ გზაში არის. რას ელოდებით, რომ უკვე ეკონომიკური ატაშეები ძიმად იქცა რა. შეცვლილი ელჩები რას მიკეთებენ თუ რაღაც დროს ეკონომიკური ატაშეები ბევრი საქმეა. ხელმძღვანელის პირობებში, ოფიციალურად მთავრობის ხელმძღვანელის შეცვლილი მთავრობის ხელმძღვანელის პირობებში რის გადახედვას ელოდებით თქვენ? არ ვიცი, უცბელი რომ იყო მართლა წარმოდგენა მაქვს რას გააგრძელებენ და რას ატოვებენ. ანუ მაგალითად თუნდაც იგივე 4 პუნქტიან გეგმას, რომელზეც ატრიალებდნენ პოლიტიკაშვილის თავრობა და იძახდა რომ ეს არის რაღაც საუკეთესო საერთაშორისო მხარდაჭერა გვაქვს და ამაშებით იმაშებით ან იმას რა დაემართება, ან ნებისმიერ მიმართულების სასწავლენ არის. საპენსიო დაგროვებით საპენსიო სისტემას რაც შეეხება, რაღაც ბიუჯეტში ფული აქვს ჩადებული. მე-4 კვარტალში 80 მილიონერი მაგისთვის ჩადებული, რომ რაღაც ბიუჯეტმანაც უნდა იყოს თავის თავზე ის ნაწილი. დატოვებენ ამ ფულს სადმე გადაისვიან, ეგეც გაუგებარია. თუ გაუქმებენ, ფანტასტიკური იქნება. თავზე არ გახვევ არანაირად, ეს ჩემი პირადი პროგნოზია ამ შემთხვევაში, რომელიც დღეს გავაკეთე, მაგრამ მამუკა ბახტაძე ან მისი ადგილმონაცვლეა რა ხაზის გაგრძელებას და ელოდები თუ არა რაიმე მიმართებას და ამით დავასრულოთ. არ ეგეც ძალიან რთული საპროგნოზო, იმიტომ რომ ადამიანი ჩემს არის ესეთი ხელოვნური ადამიანი ძალიან და ხელოვნურად არის შემოყვანილი საერთოდ პოლიტიკაში, ჩემს ხელოვნურად ხდებოდა ის რომ პოლიტიკების განმავლობაში იყო რაღაცა ჰიპერაქტიული და ის რო და რაღაც ინიციატივებს რომელთა ნაწილიც მათ შორის კანონპროექტებად აქციეს, ისე რომ კაციშვილი მაგაზე კომენტარს არ აკეთებდა თქვენთან ადრე ეთერში თქვი რომ ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს, რაც მისი კომპეტენცია საერთოდ არ არის და ამაზე პრემიერიც არ აკეთებს არაფერ კომენტარს და არც ეროვნული ბანკი არაფერ კომენტარს არ აკეთებს. ეს ყველაფერი რაღაცა კამპანია იყო იმისათვის რომ ეს კაცი პრემიერად გაეყვანათ და ამიტომ ამბობდა და ეხლა დაივიწყებენ თუ მართლა რეალურად გაატარებენ ცხოვრებაში, თუ რეალურად გაატარეს ცხოვრებაში ის რაღაც ინიციატივები ეკონომიკას გააჩერებს. ანუ მნიშვნელოვნად დახევს უკან, როგორც მინიმუმ დაკრედიტება შემცირდება სერიოზულად და მათ შორის კონკრეტულ ადამიანებს დაარტყავს, რა ვიცი, ტელევიზორის კიდევ რომ მოგიდეს განმავლობით მაგის პრობლემა შეექმნას უამრავ ადამიანს. ამიტომ არ ვიცი რა ინფორმაციებიც ახლა არის ის რომ საერთოდ მაგ ადამიანზე იქნება საუბარი და იქნება პრემიერი. ის ბოლო საჯარო გამოსვლას, რომელიც
ყრილობაზე შედგა, სადაც ის ამბობს, რომ ესმის, რომ არის სიღარიბე და რთულია იპოვო პრემიერი, რომელიც გვაქვს დღეს 5-6%-იანი ეკონომიკური ზრდა და რთულია იპოვო პრემიერი, რომელიც 600%-ით გაზრდის. იმდენად აცდენილი არის რაღაცა ერთთვიანი, ერთვენახევრიანი შუალედებით განცხადებები და ის მოსაზრებები, რომელიც ახლა ისმის, რომ მართლა რთულია რაიმე, მე მგონი ითქვას. ნებისმიერი რჩევა, რომელსაც ჩვენი ეთერის დასრულებამდე გირჩის პოლიტიკური ლიდერი და საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი ზურაბ ჯაფარიძე დაუტოვებს ეკონომიკური პოლიტიკის გატარებისას, რაც მთავარი საზრუნია პრემიერ-მინისტრა, ჩემთვის მაინც მგონია, რომ ბახტაძე იქნება. მინიმუმ ორი რაღაც არის გასაკეთებელი, ხარჯები არის შესამცირებელი მნიშვნელოვნად და მათ შორის შეიძლება ხარჯებთან ერთად კიდე შეიძლება შემცირდეს სამინისტროების რაოდენობა ცალსახად. ესე შემცირებას რაოდენობისას აზრი არ აქვს, წინაზე გაკეთებს თუ ხარჯების შემცირება მას არ მოყვა და ჩემი აზრით პრივატიზაციაზე არის გასაშვები ძალიან ბევრი აქტივები, რომელიც ამ სახელმწიფოს აქვს. მინიმუმ ეს ორი რაღაც არის გასაკეთებელი. მე კიდე ფულის იმას რეფორმას გავამატებ და თავისუფალ სავალუტო რეჟიმზე გადავიყვანდი ქვეყანას, მაგრამ ეგ კიდე ცალკე ხედვის თემა არის, მაგრამ ის ორი მაინც არის გასაკეთებელი და მაგის თავი თუ იმეს ექნება, ეგ მოგცემს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. კი, ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე გაგვიყვანს თავისუფლად. ზურაბ ჯაფარიძის დაანტოვარი ამ ყველაფერს და ჩვენ საუბარს საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატთან თქვენ სულ რამდენიმე წუთში ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე ბიზნესზე და ეკონომიკაზე სხვა სიახლეებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კონკურენციის სააგენტო ტექნიკის ბაზრის მოკვლევას იწყებს. თბილისის მერია უახლოეს დღეებში სატრანსპორტო პოლიტიკის წარდგენას აანონსებს. თელასის მოგება კი მცირდება, კომპანიის მოგება წინა წლისას 53%-ით ჩამორჩება. ბიზნესი ახლებით განმაგრძობს საქმიან დილას ამ წლის მაისში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 63 მილიონი ლარით შემცირდა და 16.9 მილიარდი ლარი შეადგინა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 75 მილიონი დოლარით არის შემცირებული, ლარში გამოსახული კი 133 მილიონი ლარით. მაისში საშინაო სახელმწიფო ვალი 70 მილიონი ლარით გაიზარდა. 31 მაისის მდგომარეობით საგარეო სახელმწიფო ვალი 12 მილიარდ 800 მილიონი ლარი, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 3 მილიარდ 700 მილიონი ლარია. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალი 71% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 4 მილიარდ 600 ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით კი საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 702 მილიონი ლარი, გერმანიის
მიმართ უფიქსირდება, შემდეგ მას იაპონია მოჰყვება 527 მილიონით. სახელმწიფო ვალის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 43% ფიქსირდება 2016 წელს, ხოთა შორის ეს მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტის 45% იყო, 2012 წლის ბოლოს კი 32.6%. და რა ხდება ამ დროს ბანკებში კიდევ ერთი განახლებული სტატისტიკა საბანკო სექტორის მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელი არის 55%-იანი ამ წლის 1 მაისისათვის მთლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტმა 44.73% შეადგინა 2017 წლის მეორე კვარტალში კი უცხოური ვალუტის სესხების მოცულობა მთლიანი სესხების 57.7% იყო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ამავე პერიოდში უცხოური ვალუტის სესხების წილი მთლიან სესხებში ასე გამოიყურება სომხეთში თითქმის 62%, მოლდოვაში 40%, თურქეთში 31.2%, უკრაინაში 48.6%, რუსეთში 27% დაახლოებით, პოლონეთში 24%, ესტონეთში 7%, ლატვიაში 19%, ლიეტუვაში 19.4%, გერმანიაში 10.4% და გაერთიანებულ სამეფოში 57.3%. დოლარში დათვლილი სავაჭრო ბალანსის განახლებული მონაცემები კი, რომელიც საქსტატმა გამოაქვეყნა ასევე, გამოიყურება ასეთი ფორმით წინასწარი მონაცემებით 2018 წლის მაისში 2017-თან შედარებით საქონლის ექსპორტი 50%-ით, ანუ 108 მილიონი დოლარით, ხოლო იმპორტი 25%-ით, ანუ 161 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 479 მილიონი დოლარის ტოლი იყო, რაც 2017 წლის მაისის უარყოფით ბალანსზე 53 მილიონი დოლარით მეტია. 5 თვის ჯამში 2018 წლის იანვარ-მაისში ექსპორტი 28%-ით, ხოლო იმპორტი 23%-ით არის გაზრდილი. სავაჭრო დეფიციტი კი 20%-ით, ანუ ესეც დოლარებში რომ დავთვალოთ 387 მილიონი დოლარით არის ზრდა. საგარეო ვაჭრობის დეტალურ მაჩვენებელს კი უკვე 19 ივნისს ველოდებით. თელასის მოგება მცირდება. გასულ წელს კომპანიამ 22.300.000 ლარის მოგება მიიღო, რაც 2016 წლის მაჩვენებელს 43%-ით ჩამორჩება. გასულ წელს კომპანიის ვალდებულება კრედიტორული დავალიანების მიხედვით შემცირდა მართლობითი და ტექნიკური დავალიანების და ასევე 19.415 ლარით. Silk Road Holding-ის სხვა დავალიანების დაფარვის შედეგად 2017 წლის ბოლოს თელასის აქტივების საერთო ღირებულებამ კი 318.884 ლარი შეადგინა. სადაზღვო ინდუსტრიამ წელის ზრდის მაჩვენებლებით დაიწყო ზრდა როგორც პრემიების პორტფელში, ასევე წმინდა მოგების და აქტივების ნაწილში. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 17 სადაზღვო კომპანიის მიერ მოზიდულმა სადაზღვო პრემიამ პირდაპირი დაზღვევის საქმიანობიდან 164.390.000 ლარი შეადგინა, რაც 25.590.000-ით მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. 1.9 მილიონიდან 5.57 მილიონამდე გაიზარდა კომპანიების ჯამური წმინდა მოგება და 65 მილიონიანი ზრდა ფიქსირდება აქტივებში, რაც 650.740.000 ლარს შეადგენს. 17 სადაზღვო კომპანიის კაპიტალი ამ დროისათვის 178 მილიონს აჭარბებს. მერია უახლოეს დღეებში სატრანსპორტო პოლიტიკის წარდგენას გეგმავს. კახაკალაძემ მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ყვითელი ავტობუსების, სამარშრუტო ტაქსები და მათი გამონაბოლქვი. ამიტომ ამ მიმართულებით თბილისის მერია კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას დაიწყებს. დაინტერესებით კონკრეტულად რა იქნება გაწერილი სატრანსპორტო პოლიტიკის დოკუმენტში, რაზეც დეტალური ინფორმაცია ჯერჯერობით არ გაუწია თბილისის მერიას, თუმცა მაია პითაძე ამბობს, რომ საუბარი შეეხება ყვითელი ავტობუსების ჩანაცვლებას, ტაქსების რეგულირებას და ასე შემდეგ. არსებული ყვითელი ავტობუსების ჩანაცვლება, რომელიც ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. სერიოზული პრობლემა არის ასევე ეგრეთ წოდებული მარშრუტკები და მისი გამონაბოლქვი და ზოგადად ძველი ავტომობილები. ანუ ჩვენ უახლოეს დღეებში ვაპირებთ წარმოადგინოთ ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, თუ რა უნდა გავაკეთოთ წლების მიხედვით, რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული. ჩვენი მთავარი მიზანია ყველა ღონისძიება ვიხმაროთ და გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად კომფორტული გავხადოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ამ კონტექსტში ბუნებრივია ვიცით, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ავტოპარკის განახლება
პრიორიტეტული ხაზების მოწესრიგება საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის და გარკვეული რეგულაციების დაწესება მსუბუქი ავტომობილებისთვის, მათ შორის ტექნიკური დათვალიერებისა თუ ტაქსების რეგულირების კუთხით, ეს არის ერთიანი კონტექსტი, რასაც ჩვენ უფრო დეტალურად გავაცნობთ საზოგადოებას. კონკურენციის სააგენტო Citroën-ის საქმესთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას სავარაუდოდ თვის ბოლოს გამოაცხადებს. გასული წლის ბოლოს Citroën Georgia-მ საქართველოს კონკურენციის სააგენტოში საჩივარი წარმოადგინა. მათი მტკიცებით ავტომანქანების ბაზარზე არსებობს კარტერული შეთანხმება, რის გამოც სახელმწიფო ტენდერებს მხოლოდ რამდენიმე კომპანია იგებს. მაქსიმალურად გამოვიყენებთ არსებულ ინფორმაციას, ჩვენ გამოვითხოვეთ ეს ინფორმაცია როგორც Citroën Georgia-საგან, ასევე გამოვითხოვეთ ინფორმაცია იმ კომპანიებისაგან, რომელსაც ასე ვთქვათ უჩივის Citroën-ი, გამოვითხოვეთ ინფორმაცია შესაბამის სახელმწიფო დაწესებულებებისაგან, ეხლა ამჟამად მიმდინარეობს ამ ინფორმაციის ანალიზი, ჩვენ დასკვნას გავუგზავნით კომპანიებს, ისინი ნახავენ, შემდეგ განვიხილავთ, მე იმედი მაქვს, რომ თუ ასე ვთქვათ რაღაცა მხელი არ შეგვიშალა და ეს რაღაცა შეიძლება იყოს რაღაც დიდი მასივის მქონე ინფორმაცია, რომელიც ამჟამად ჯერ ჩვენ არ აგვაქვს, ამ თვის ბოლოს ჩვენ ალბათ უკვე დავასრულებთ ამ მოკვლევას. კონკურენციის სააგენტო ტექნიკის ბაზრის მოკვლევასაც ანონსებს. ნოდარ ხადურმა განმარტა, რომ საუბარია რამდენიმე კომპანიის გაერთიანების შესახებ განაცხადის განხილვაზე. ეს ის კომპანიები არიან, რომლებიც საოჯახო ელექტროტექნიკით ვაჭრობენ. ქსელების რამდენიმე წარმომადგენელმა გადაწყვიტა, რომ გაერთიანდეს და ერთი ბრენდის ქვეშ იმუშაონ. ჩვენ შევისწავლით, თქვენ იცით, რომ ბაზარზე რამდენიმე სერიოზული კომპანია მუშაობს. ჩვენ შევისწავლით მათ ბრუნვებს, ასევე შევისწავლით იმას, რომ ახალი კომპანიის წილი ბაზარზე არ იყოს იმდენად მაღალი, რომ მან შეძლოს უკარნახოს ბაზარს თავისი პირობები. სულ გუშინ შემოვიდა ეს განაცხადი და ჩვენ გამოვიყენებთ იმ დროს და ინფორმაციას, რომელიც ჩვენს ხელთ არის. განათლება ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია. CNBC Forbes-ზე დაყნობით, სწორედ იმ ინფორმაციას ავრცელებს, თუ რა ინვესტიცია ჩადეს და სად ჩააბარეს ყველაზე მდიდარმა ამერიკელებმა. რომელ უნივერსიტეტებზე შეაჩერეს არჩევანი ამერიკის უმდიდრესმა ადამიანებმა, რომლებმაც მსოფლიოსათვის ნობელი კომპანიები შექმნეს და რა გზა განვლეს მათ სასწავლებლიდან მსოფლიო დონის უმსხვილესი კომპანიების დაარსებამდე. კესო კაციტაძის სიუჟეტი ვნახოთ. Ask Bill Gates if he would be our guest at her. მისი შემოსავალი 90 მილიარდ დოლარს შეადგენს. კომპიუტერული პროგრამების მიმართ ინტერესი კი 13 წლის ასაკში გამოამჟღავნა. საუბარია Bill Gates-ზე, რომელიც 1973 წელს ჰარვარდის უნივერსიტეტში ჩაირიცხა, თუმცა სწავლა ძალიან მალევე მიატოვა და 1975 წელს თავის მეგობარ პოლ ალენთან ერთად უმსხვილესი კომპანია Microsoft-ი დაარსა. თავის კარიერის განმავლობაში გეიტსი კომპანიაში იკავებდა თავმჯდომარის, აღმასრულებელი დირექტორის და მთავარი პროგრამული არქიტექტორის თანამდებობას და ფიქრობდა, რომ თუ კიდევ ერთხელ გადაწყვეტდა სწავლას აუცილებლად შეისწავლიდა ხელოვნურ ინტელექტს. დღეს რომ მქონდეს არჩევანი, ვისწავლიდი კომპიუტერულ უზრუნველყოფას, რაც დღეს იგივე ხელოვნური ინტელექტია. კომპიუტერებს ჯერ კიდევ არ შეუძლიათ კითხვა, ისინი ვერ იღებენ ინფორმაციას წიგნებიდან. ფიქრობ, ინოვაციები გააუმჯობესებს სხვადასხვა სფეროს, რეალურად ჩვენ გვჭირდება ძალიან ფართო სპექტრის ნიჭი მეცნიერებაში, რაც გლობალური ცვლილებების ყველაზე დიდი საწყისი იქნება. Warren Buffett-მა სწავლა ომაჰას როუზ-ჰილის სკოლაში დაიწყო. 1950 წელს დაამთავრა ნებრასკა ლინკონის უნივერსიტეტი ეკონომიკის საბაკალავრო ხარისხით. მან ბავშვობიდანვე გამოავლინა ინტერესი ფულის შევნასა და დაგროვებაში. ჯერ კიდევ სკოლაში სწავლის პერიოდში მან განახორციელა რამდენიმე მომგებიანი იდეა: გაზეთების მიწოდება, გოლფის ბურთებისა და მარკების გაყიდვა. ბაფეტის ამჟამინდელი შემოსავალი 84 მილიარდ დოლარს შეადგენს. დღეს ის Berkshire Hathaway-ის აღმასრულებელი დირექტორია და მას გარდა არაერთ კომპანიას ფლობს. მარკ ცუკერბერგმა საშუალო სკოლის პერიოდში დაიწყო პროგრამირება. მე-9 კლასელმა იმ დროისთვის პოპულარული სამაგიდო თამაშის რისკის კომპიუტერული ვარიანტი შექმნა. აგრეთვე სკოლის ასაკში დაწერა პროგრამა WinMP, რომელსაც მომხმარებლის მუსიკალური გემოვნების გაანალიზება შეეძლო. როდესაც ეს პროგრამა ინტერესში გამოჩნდა, Microsoft-ი მზად იყო მის სანაცვლოდ 2 მილიონი დოლარი გადაეხადა და ახალგაზრდა ცუკერბერგი თავიანთ კომპანიაში მიეწვიათ. მაგრამ მარკმა უარი განაცხადა და ჰარვარდის უნივერსიტეტის ფსიქოლოგიურ ფაკულტეტში
ფაკულტეტზე ჩააბარა. მარკმა Facebook-ი ჰარვარდისთვის შექმნა, რისთვისაც მან უნივერსიტეტის მონაცემთა ბაზა გატეხა და ამის გამო მისი გარიცხვის საკითხიც დადგა. მაგრამ ჰარვარდის სტუდენტების მოთხოვნით მარკმა ისევ აღადგინა ეს სერვისი და ცოტა ხანში თითქმის სტუდენტების ნახევარი დაარეგისტრირა. ცუკერბერგის შემოსავალი $71 მილიარდ შეადგენს. ებიგეილ ჯონსონს თავისი 17.3 მილიარდიანი ქონებით პლანეტის უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 50-მე, ამერიკულ რეიტინგში კი 25 ადგილი უკავია. ჯონსონი Fidently Investments-ის ვიცე-პრეზიდენტი და ამ იმპერიაში შემავალი ერთ-ერთი კომპანიის Fidently Management and Research-ის პრეზიდენტია. გარდა ამისა, ის FI-ის უმსხვილესი აუქციონერი და მისი აქციების 24.5%-ის მფლობელიცაა. ებიგეილმა ბაკალავრის დიპლომი ბიზნეს ლედი უილიამ სმიტის კოლეჯში, ხოლო მაგისტრის ხარისხი ჰარვარდის უნივერსიტეტში მიიღო. ებიგეილ ჯონსონის შემოსავალი $15.9 მილიარდია. ტესლას აღმასრულებელმა დირექტორმა კი ჯერ ონტარიოს შტატში ქუინსის უნივერსიტეტის შემდეგ კი პენსილვანიის უნივერსიტეტში ჩააბარა, რომელიც მილიარდერებისთვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სასწავლებელია. ტესლას გარდა ილონ მასკის ერთ-ერთი ყველაზე განსხვავებული პროექტია Solar City, რომელიც უსასყიდლო დამონტაჟებს საკუთარ მზის ელემენტებს სახლების სახურავზე და ამ სახლების მფლობელებს სთავაზობს ელექტროენერგიას უფრო იაფად. მასკის შემოსავლები დაახლოებით $19.9 მილიარდი. მას სხვადასხვა გამოცემები შემდეგი სახელით მოიხსენიებენ: ადამიანი, რომელიც ცვლის სამყაროს. საქმიანობის დღევანდელ რუბრიკაში განსაკუთრებით გამორჩეულ ადამიანზე უნდა ვისაუბროთ, ჯერ ვისაუბროთ და მერე მოგიყვეთ ქართული ყველის ისტორია და თანამედროვეობის სინთეზზე, რომელსაც საქმენდილის რესპონდენტებისთვის კარგად ნაცნობი ანა მიქაძე-ჩიკვაიძე საკუთარ გამბედაობას და ფანტაზიას მიაწერს, როგორ გახდა პროფესიით ფილოლოგი, ჟურნალისტური წარსულით მეყველე და როგორ გაგრძელდა საქმე მაღალი სტანდარტის საწარმოში. მაგრამ ჩემი კითხვა მაინც თავარია ამ საკადრო ტექსტის მიღმა მანანა მანჯგალაძესთან, რომელიც საქმიანობის ავტორია. როგორ მოახერხა ანა მიქაძე-ჩიკვაიძემ, რომ მეყველე ასოცირდება მხოლოდ და მხოლოდ მასთან? მანანა კითხვაზე გაგცემ პასუხს გარდა ფეხბურთისა და სამთავრობო ცვლილებებისა. ხო, ესე იგი ბელგიას გულშემატკივ ზურა ჯაფარიძეს არც მესმის, არც ვიცი საერთოდ არჩევალ მაგ დიალოგში. ესე იგი, ჯერ ეს ერთი დავიწყოთ იქით, რომ თურმე რა კარგი ყოფილა მეყველეობა, როცა ამ ადამიანს ელაპარაკები. თურმე რა საინტერესო ყოფილა. იმიტომ რომ ასე ილაპარაკო ყველაზე, ასე მიაწოდო ადამიანებს პროდუქტი, ასე გაყიდო შენი პროდუქტი, ასე შეფუთო, ეს ყველას არ შეუძლია. ეს ცალკე პროფესია, მე მგონი მის ცხოვრებაში კიდევ ჩამოთვლილი პროფესიების მიღმა, იმიტომ რომ ის იყო ფილოლოგიანაც, ის იყო ელექტრონულიანაც, იმიტომ რომ აი ტექნოლოგიებში ძალიან ჩართული იყო, შემდეგ გახდა მეყველიანად, თუმცა ამბობს ყველგან რომ ის არ არის ბიზნესმენი და ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ადამიანები ხო იჯერებენ ყოველთვის რომ ისინი არიან ისინი. ხო, ის ამბობს რომ ის არ არის, უბრალოდ ის არის ძალიან კარგი პროდუქტი, მასალა ბიზნესისათვის, თუ მას კარგად გამოიყენებენ. და ეს იდეები მას მუდმივად აქვს, რაც მთავარია. მე მგონი დილის 4 საათზე როცა იღვიძებს, უკვე იდეებით იღვიძებს. მის ცხოვრებისეულ გზაზე, მისი რესურსის გამოყენება, რამდენად სწორად მოხდა, ოპტიმალურად იყო ეს სტანდარტული რთული გზა, როგორც ყველა ცხოვრებაში, თუ ანა მაინც მეტნაკლებების სტაბილურობა ბოლო წლებში დაიმკვიდრა თავისი რას ფიქრობ? სტაბილურობის შეგრძნება რახან 15 წლის განმავლობაში ამ საქმეში დარჩა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის აქ კომფორტულად გრძნობს თავს პირველ რიგში, ხო, იმიტომ რომ სადაც მან თავის თავი ამოწურა,
იქიდან წამოვიდა. ხო. და მუდმივად დაიწყო სრულიად სხვადასხვა რაღაცებით. აი მე ვფიქრობ, აი ხო არსებობს დღესაც ვამბობდი, არსებობს მრავალპროფილური საწარმო, მრავალპროფილური კლინიკა, ხო. ეს ადამიანი მრავალპროფილურია. თან სადაც არის, იქ ძალიან წარმატებული ხდება და ძალიან კვალიფიციურიც რაც თავარია. ისე ხდებოდა, რომ მის ცხოვრებაში მთავრდებოდა სრულად ერთი ეტაპი, დაასრულებდა, ამოწურავდა და იწყებდა. ეს ხან ნეფსით ხდებოდა, ხარ რა თქმა უნდა, რომ იქ სადღაც პროექტი წაიღეს მისი, იქ სადღაც მის მიერ გაკეთებული ყველანაირი, თქვათ, პროექტი სხვა მიითვისა და არც მოიხსენია საერთოდ დამფუძნებლებს შორის. ყველგან აი ესე ხდებოდა უმეტესწილად. აქ დამკვიდრდა და ამბობს კიდეც, რომ თუ ყველი არ აწმენინებს, ის არც წავა. რა უნარები გამოარჩევს ანა მიქაძე ჩიკვაიძეს, რომ მან მეყველეს ასოცირება გააკეთა საკუთარ სახელთან და გვართან. ეს არ გამოსდის ბევრს. კი. არც ბიზნესში, არც ნებისმიერ სპეციალობაში, ანამ ეს მოახერხა ფილოლოგია, ცოტა ჟურნალისტიკა. აი რა დაეხმარა მანან არაშტაბეშტილებოდა. კრეატიულობაც, მიზანდასახულობაც, საოცრად მიზანდასახული ადამიანია, საოცარი idეები აქვს თან და უყვარს რაც მთავარია ის, რასაც აკეთებს და ძალიან დიდი ენერგიის მატარებელი ადამიანია. აი ეს ენერგეტიკა ყველაფერს ეთყობა. ყველსაც კი ეთყობა მე მგონი. გასინჯე? რა თქმა უნდა. და როგორი იყო? აი თვითონ რა ჩვეულებრივი? რა ჩვეულებრივი? არაჩვეულებრივი ანა მიქაძე ჩიკვაიძის ისტორია. ანა მანჯგალაძის მიერ. ჭრელი ჩითის კაბა ჩამოშლილი ნაწლავი, ბევრი ენერგია, რძე, ყველი, ლექსი, ლეგენდა, პასტორალია. ჯერ იყო ფილოლოგი ანა, შემდეგ ელექტრონული ანა და ბოლოს მეყველე ანა. სტატუსი მისია, ამიტომაც დაჟინებით ითხოვს ყველგან, სადაც მისი სახელი და გვარი იქნება, მიუთითონ მეყველე ანა. როცა ყველა მისი პროექტი, რომელიც ახალი ტექნოლოგიების დანერგვას ეხებოდა, ელექტრონული მთავრობა, ელექტრონული საქმის წარმოება სხვება წაიღეს, ის ისე დარჩა ცარიელზე, როგორც 90-იანებში, როცა ბულგარეთში ძველი ქართული სპეციალისტად წავიდა და დაბრუნებულ საბჭოთა კავშირით დანგრეული დახვდა. დაიწყო საკუთარი თავის ძიება და გადაგდებებისა და მოტყუების მთელი ციკლი გაიარა. ის აკეთებდა, სხვები სარგებლობდნენ. ბოლოს კი წმინდა მამების წერილებიდან პირდაპირ ახალ ტექნოლოგიებში აღმოჩნდა. სადღაც ამერიკაში არსებობს ინტერნეტი, სადღაც ეს გლობალური პირველად დაილაფის ხმა გავიგეთ, შეგეთი ხმა იყო, ხო გახსოვთ თუ მოესწარით ამას. ეს ხმა იყო ჩემთვის, აი დღეს რო ყველაზე მითხრა რაღაცა რო აი ყველი ლაპარაკო. ერთხელ ტელევიზორიდან გაიგო, როგორ დაკარგა ღირსება ყველმა და დახზე წინდებთან და საღეჭ რეზინებთან ერთად აღმოჩნდა. იქ გაუნათდა. ერთვენიერ დღეს ტელევიზორში ხედავ სააკაშვილს, რომელიც ყველაზე ლაპარაკობს. და იმან ვინც წამართა პროექტები დამიბრუნა პროექტის იდეას სწორედაც და ფიქრობდი კაცო, აი ნახეთ როგორი რაღაცა არის ყველი, მართლა ყველ ესეთ სამეურნეო კულტურის მარგალიტია და როგორ მოხდა რომ ამ ესაქონლების ძირძო ქვეყანაში მარტო 4 ყველი გვაქვს, იმერული, სულგუნი, გუდის ყველი და ჰაჰა ქარხანა. მაშინ ეგონა რომ სულ 4 სახეობის ყველი ჰქონდა. ერთღამეში წაიკითხა და აღმოჩნდა რომ ეს უკიდეგანო სივრცე იყო, რომელსაც აგერ უკვე 10 წლზე მეტია სწავლობს, იკვლევს სოფელ-სოფელ დაყვება დედამიწის ყველა წერტილში აკითხავს და რაც უფრო მეძგებულობს, მეტი საიდუმლო იხსნება. მისი კვლევები შორს მიდის და იმერეთში ნაპოვნი ქვევრში დავარგებული ხანის ყველი, იმაშიც კი არწმუნებს, რომ ღვინის სამშობლო ყველი სამშობლოც არის. აქ არის კანში დავარგებული ყველი, ჩვეულებრივ ღვინოში დავარგებული ყველი, სხვადასხვა სუნელებში დავარგებული ყველები, ასევე არის აი ნაჭრებს გაჩვენებთ და მიხვდებით, აი ეს არის პიტნაში დავარგებული, ჩედარიზებული ყველი ქვია, მას წყალი არის მაქსიმალურად წნეხის საშუალებით გამოდევნილი. მალე ხმაურიანი და გაუსაზლისი თბილისით დატოვა და თელეთში გადავიდა. სახლის გზაზე მიმავალი კომუნისტების დროინდელ მიტოვებულ სატრაქტორო პარკზე ოცნებობდა. აქ და მხოლოდ აქ უნდოდა ყველის ქარხანა. ეს კი წარმოიდგენა, რომ ლონდონში წვიმიან დღეებში ასეთივე ყველის მოყვარული მის ვიდეოებს YouTube-ზე უყურებდა. მერე საკუთარი ფეხით მოაკითხავდა და საერთო ბიზნეს შესთავაზებდა. ირაკლი კიკოლიშვილმა 2 მილიონის ინვესტიცია ჩადო 2017 წელს თელეთის ენე გახსნეს. ყველის ქარხანა უკვე მუშაობს, რიგში თხის ფერმა, ყველის მუზეუმი, ყველის სკოლა, ნუშის ტყე და სასტუმრო სახლია. საბოლოოდ ამ ყველაფერს აგროკომპლექსის სახე ექნება. მივედით იმაზრამდე, რომ შეგვენარჩუნებინა ქვეყნისთვის ის ყველები, ის მივიწყებული სახეობები, რომელიც ფაქტობრივად დაკარგული იყო და ანას წყალობით მოხერხდა ამ ყველების აღდგენა და უკვე ჩვენს ქარხანაში კეთდება ის ძველი ტრადიციული ყველები. ყველთან პირველად ტიბააში, ხატიაშვილების ოჯახში მიუშეს. ამოიყვანა კისასავი, დაამრგვალა თავზე ყვავილივი დაადო და სვანური კისა დაარქვა. საკუთარი სახლკარი ოქროულობა და მანქანაც თავის დროზე ყველის გამო ლომბარდში აღმოჩნდა.
სამაგიეროდ ახლა მაცივარ საცავებში ოქრო ვერცხლივით საგულდაგულოდ ინახავს საქართველოს ყველა კუთხე კუნჭულში აღმოჩენილ და დაბრუნებულ ყველის სახეობებს და თან ელაპარაკება. ასე აღმოჩნდა მის ყველის ბანკში 60-ზე მეტი ქართული ყველის რეცეპტი. თვეები რომ უვლი ყველს ბავშვივით, როცა მას ელაპარაკები და მისი ლაპარაკი გესმის, ცოტა რთულია ის გაიმეტო თქვათ ბაზარზე, მასიურ ბაზარზე გამოსატან. 15 წლიანმა კვლევამ აჩვენა, რომ იმერულ ყველს, ისევე როგორც სულგუნს, გუდის ყველს, ათობით სახეობა აქვს, ადგილი შეძელის, დამწიფების, დამუშავების, შენახვის მიხედვით. ეს კომუნისტებმა გახადეს ყველი მასიური კვების პროდუქტი. დაღზე მხოლოდ სულგუნი და იმერული დატოვეს, თორემ სოფლებში განსაკუთრებულ სტუმრებს კარგვინოსთან ერთად განსაკუთრებული ყველითაც უმასპინძლდებიან. უამრავ სახეობას მიაგნო და თავიდან გააცოცხლა დღეს თulis, რომ ეს მისი მისია იყო. ახლა პოპულარიზაცია იყო საჭირო და ასე დაიბადა 2010-ში ყველის ფესტივალი. მთელი საქართველო ჩამოვიდა ჩაცნული, დავარგებული, დატენილი და დათაფლული ყველით. ანა ამბობს, რომ რძეს საოცარი მეხსიერება აქვს. იტოვებს ყველა გემოს, თან გრძნობი არიან. გაანაწყენებდა შეიძლება გაგექცეს ან აგეჭრას. ყველი რძის ნახტომია უკდავებაში. ამას მე არ ვამბობ, ამას ანა ამბობს და როცა რძე ყველში გადადის, იქ ხდება დიდი რევოლუციები. ესენი პატიოსანი ყველებია და პატიოსანი გზა აქვს გასავლელი და პატიოსნად უნდა მივიდნენ მომხმარებლამდე, იმიტომ რომ დაცულია ყველა ის ტრადიცია, რომელიც კი სადმე ოდესმე ამომიკითხავს. 5 წლის წინ, როცა თბილისიდან თელეთში გადავიდა, შვილები ელოდნენ, როდის მობეზრდებოდა დედას ყველით გართობა. ანას ყველი არ მობეზდა და უფრო მეტიც, შვილები დაავადა და მეყველეები გახადა. სამივენი იქ არიან და შესაძლოა ეს მეყველეთა პირველი დინასტიაც იყოს. შენ ხარ მეყველე და ეს არის ძალიან საამაყო პროფესია, კაშკაშა პროფესია, იმიტომ რომ ქმნი პროდუქტს, რომელიც ადამიანებს აბედნიერებს, ხათაშორის ძეში არის ძალიან დიდი რაოდენობით სიხარულის ნივთიერებები, ენდორფინის გამომწვევი, სიხარულის გამომწვევი და მომაკვდავსაც კი აჭმევენ. როცა თელიანი სცენე საბოლოო სახეს მიიღებს, ფიქრობს, რომ წარმოება ორად გაყოს. ყველის ინდუსტრია და ხელით ნაკეთი, ჰენდმეიდი ქართული ყველი, რომელიც ყველა რეცეპტი მოქექა, შეისწავლა და დააბრუნა. ანა ბიზნესმენი არ არის, ანა არის ბიზნესისთვის ძალიან საინტერესო საყრდენი, იმიტომ რომ მე მოვდივარ მეცნიერებიდან და მე მეცნიერებით ვეხმარები ბიზნესს და თუ გონიერია ჩემი პარტნიორი, აუცილებლად გამომიყენებს და თუ სწორად გამომიყენებს, ისიც ბედნიერი იქნება და მეც. დილით 4-ზე დგება, 9 საათისთვის ლექსიც დაწერილი აქვს და რომანის რამდენიმე ფურცელით, სადაც მთავარი გმირი საქართველოში ჩამოსული მეყველია. მერე იწყება ფერმა რძე, ყველი, სატელეფონო ზარები და შეხვედრები. ანამ ცოტა ხნის წინ შემთხვევით 9 აპრილის ფოტოებში საკუთარი თავი აღმოაჩინა მოშიმშილეებში. მაშინაც უნდოდა უკეთეს ქვეყანაში ეცხოვრა, დღესაც ასეა. მაშინ სულ სხვა გზა ჰქონდა არჩეული, დღეს სულ სხვა. მაშინ ცხოვრების გზა იწყებოდა, ახლა შუა გზაზეა. პოეტიც იყო, მეცნიერიც, ახალ ტექნოლოგიებსაც ეზიარა და ბიზნესაც. მაგრამ დღეს როცა საკუთარ სტატუსზე ლაპარაკობს, მოკლედ ამბობს მეყველე. ანას მოკითხვა, მადლობა მასაც და მანასაც საინტერესო ისტორიისათვის. ჩვენ კი საქმიან დილას ვაგრძელებთ და საქართველო-ამერიკის ერთობლივ კონტექსტში განხილვას და არც ისე თლად სახალისო ნაწილში. ტრამპის ახალი ბრძანებით 25%-იანი ტარიფის შესახებ და ანტიდემპინგური კანონის არსებობასთან დაკავშირებით ქვეყანაში საფრთხის წინაშე აყენებს ძალიანად ქართული ფოლოდის ბაზარს. პრობლემები დაიწყო იმით, რომ შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა კონკურენციისაგან ქვეყნის ფოლოდის წარმოებლების დაცვისთვის ფოლოდის პროდუქციის იმპორტზე, როგორც აღინიშნა, 25%-იანი ტარიფი დააწესა. ეს ტარიფი საქართველოს მწარმოებლებზე ნეგატიურად მოქმედებს არაერთი მიმართულებით და საფრთხის ქვეშ აყენებს ინდუსტრიაში დასაქმებულ რამდენიმე ათას ადამიანს. რა გვჭირდება იმისათვის, რომ პრობლემები ავრიდოთ? დღეს რა რეალობის წინაშე ვართ? ამაზე ვისაუბრებთ არჩილ მელიქაძესთან, რუსთავის მეტალურგიული ქარხნის დირექტორის მოადგილე სტუმრობს სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა სტუმრობისათვის. ყველი და მძიმე რეწოლობა. ეხა იმის იმაში ვარ. მაგრამ ანტიდემპინგური კანონი რამდენად დააბალანსებდა იმ საფრთხეებს, რაზეც რუსთავის მეტალურგიის მენეჯმენტი მრავალი კვირაა საუბრობს, უფრო სწორად რაც მას შემდეგ რაც აქტუალური გახდა, იმიტომ რომ ტრამპის ამ ადმინისტრაციამ ბევრი ქვეყანა შეაზანზარა. საქართველოც არ გახდა გამონაკლისი. სოფლიო პატარა რო არის, გამოჩნდა რუსთავის მეტალურგიის მაგალითზე.
როგორ დააბალანსებდა ამ კანონის არსებობა? ჯერ საერთოდ ზოგად ფონს მოყვები, ესე იგი ტრამპმა შემოიღო ეს ტარიფი მარტის თვეში. ამერიკის ბაზარი ყველაზე დიდი ფოლადის ბაზარია მსოფლიოში და ამ გადაწყვეტილებამ ჯაჭვური ეფექტი იქონია, უკვე სხვა ქვეყნები, ევროკავშირი, კანადა, თურქეთი განიხილავს თავის ბაზრის დაცვის საშუალებებს. ეს წარმოშობს ცნობილია, რომ ასეთი ზომები წარმოშობს დემპინგური პროდუქტს მსოფლიო ბაზარზე. და ჩვენ აღმოჩნდით დაუცველი ამის წინაშე. ახლა ანტიდემპინგური კანონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ქვეყნის ხელში, რომ ამისგან თავი დაიცვას. ეს კანონი ჩვენ არ აგვაქვს. ეს კანონი მომზადებული იყო, კანონპროექტი მომზადებული იყო 2014 წელს, შეტანილი პარლამენტში, მაგრამ ჯერ მიღებული არ არის. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს კანონი დროზე უნდა მიიღოს. მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი ინსტრუმენტი, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ თუ ანტიდემპინგური კანონი არ აგვაქვს, არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია, ეს ასე არ არის. ჩვენ ვართ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი და არის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მექანიზმები, რომელიც საქართველოს მთავრობამ უნდა ამოქმედოს იმისთვის, რომ დემპინგისგან დაიცვას ადგილობრივი ბაზარი. ერთი მინდა ზუსტად აღვნიშნო, ჩვენ იმდენად ბაზრის დაცვას არ ვითხოვთ, იმიტომ რომ საქართველოს პატარა ქვეყანაა და ღია ეკონომიკა უნდა გქონდეს, ჩვენ ვითხოვთ იმ მოთამაშეების დაჟას, რომელიც წესებს არ ღვევს და უხეშად არ ღვევს. პირდაპირ ასე ირღვევა. ამიტომ ეს სახელმწიფოს ფუნქცია და უნდა მიიღოს ზომები ამის მიმართულებით. ამ თემასთან დაკავშირებით თუ იყო რაიმე სახის უკუკავშირი საკანონმდებლო ორგანოსგან, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ საუბრობდა ბატონი რომანი, რომ იყო შეხვედრა ამ თემაზე ქარხანაში გასვლითის ხდომისას, რომელსაც დეპუტატები ესწრებოდნენ საკომიტეტო ფორმატში. მათგან რა პასუხი გაქვთ თქვენ და ელოდებით თუ არა ორი მიმართულებით თქვენ განცხადებები, ერთი საკანონმდებლო ორგანოს და მეორე მთავრობის. ამასაც აქვე კითხავთ, როცა მთავრობას მოუწოდებდა რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რომ ეწარმოებინა შეერთებული შტატების მთავრობასთან გარკვეული მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ვიცით, რომ შტატებმა რეალურად რამდენიმე ქვეყანას მისცა შეღავათი ამოქმედებული ამ 25%-იანი დაბეგურისა. ამ ორ ნაწილში თქვენ რა პასუხი გაქვთ ერთის მხრივ საკანონმდებლო ორგანოსგან და მეორეს მხრივ მთავრობისგან? ხო, საკანონმდებლო ორგანომ, როგორც თქვენ თვითონ ბრძანეთ, თვითონ ქარხანაში ჩაატარა გასვლითის ხდომა, ეს მარტო ამ საკითხს არ მიეძღვნა, ზოგადად მრეწველობის განვითარების საკითხებს ეძღვნებოდა, მაგრამ ეს საკითხიც განხილული იქნა და იმედი გვაქვს, რომ ეს კანონი მოკლედ დროში იქნება მიღებული. მეორე, რასაც თქვენ ბრძანებთ, ჩვენ ასე ვთქვათ, პირობა მიიღეთ თუ თქვენ უბრალოდ იმედს გამოთქვამთ? ნათქვამი იყო, რომ ასეთ რაღაც სამართლიანი უკუკავშირი იქნება. მე მახსოვს პარლამენტარების გამონათქვამი ამ თემაზე. ეხლა თემა არის ეგ, მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ ანტიდემპინგური კანონის მიღება ამ პრობლემას მთლიანობაში არ წყვეტს. ეს ცალსახა არის. ხო, აქ როგორც თქვენ ვზარდ, ორი საკითხია. ხო, უბრალოდ არ მინდა რომ ეს საკითხები თქვენში აიღოს. ჩვენ ექსპორტიორი კომპანიაც ვართ და ექსპორტზე ორიენტირებული და იმედი გვაქვს, რომ ეს ნაწილი, ეს მიმართულება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნება მომავალში. ჩვენ მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ვახორციელებთ ექსპორტს და ამ ტარიფა პირდაპირ დაგვარტყა როგორც ექსპორტიორს. მაგრამ ეს კონკრეტ ეს საკითხი ხო არის ჩვენი კომპანიის ვიწრო ინტერესში შედის და ჩვენი საქმეა მათ შორის მთავრობაც გვეხმარება რომ ეს საკითხი გადავწყვეტოთ. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ გაცილებით უფრო დიდ ხიფათზე, რომელიც მარტო ჩვენი საქმე არ არის. ესა მთლიანად მრეწველობის საქმე საქართველოს სამრეწველო კომპანიების. რომ დავიცვათ თავი დემპინგური იმპორტისგან. ეს ეხება არა მარტო ფოლადს, მაგალითად შეგვიძლია თქვა ცემენტი. ეს არის ისეთი პროდუქტი, რომელშიც უკვე შეინიშნება ასეთი ნიშნები და პრობლემები არის ამ მიმართულებით. იგივე იქნება ფოლადზე. ასე რომ ეს უფრო ფართი საკითხია ჩვენი ბაზრის დაცვა. ვიდრე მხოლოდ რუსთავის მეტალურგიული სამი წელი არსებობს ამ კანონის პროექტი. თქვენ ამბობთ, რომ პროექტის არსებული ფორმით კანონად გადაქცევა იქნება გამოსავალი, თუ ფიქრობთ, რომ რაღაც ცვლილებები იქნება შესაძლებელი? იცით, ხა მე საერთაშორისო ვაჭრობის სპეციალისტი არა ვარ. ჩვენ დავიქირავეთ იურისტები, რომლებიც ამ სპეციალისტები არიან, რომლებიც გააკეთებენ ანალიზს, რამდენად ეს კანონი შეესაბამება იმ პრობლემებს, რომელსაც ჩვენ გვინდა რომ გადაიჭრას. უბრალოდ ჩვენ ეს საკითხი დავაყენებთ, იმიტომ რომ როგორც კი ტრამპის ტარიფი გამოვიდა, ჩვენ ეკონომიკის სამინისტროში შევხვდით. ესე ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან დიდი ხანია მეგობრობთ, მიგვესვლება ისინი ძალიან გულისხმობით გვისმენენ, ჩვენ მათთან იყო ეს დისკუსია და მათთან თქვეს, რომ აი ეს ერთ-ერთი პრობლემაა, რომ ეს კანონი ჯერ არ არის მიღებული. და ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა იყოს მიღებული. ხა რამდენად ის მთლიანად გადაჭრის ამ პრობლემას, მე არ ვიცი. ამაზე ჩვენ მუშაობთ და ამას გადავწყვეტ. მაგრამ ისე მიმეორებ, არ უნდა იყოს
არ უნდა დარჩეს ეს შტაბეჭდილება, რომ ეს კანონი თუ არ არის, ვერაფერს ვერ ვიზამთ. ხო, ვიზამთ მაინც. მაგალითისთვის გეტყვით, თურქეთმა უკვე ოფიციალურად შეატყობინა საქართველოს თავის სხვა სავაჭრო პარტნიორები, რომ ამზადებს თავისი ბაზრის, ფოლადის ბაზრის დაცვის ზოგებს. ეს არის სოფლის სავაჭრო ორგანიზაციის პროცედურა, როდესაც ყოველ ქვეყანას ეძლევა საშუალება, თუ მიაჩნია, რომ არასამართლიანი კონკურენციაშია ჩაბმული, დაიცვას თავისი ბაზარი და თურქეთმა ეს პროცედურა უკვე დაიწყო. ჩვენ ჯერ არ დაგვიწყია. ნუ ჩემი აზრით უნდა დავიწყოთ. რამდენად რეალურია საფრთხე ეს ნაბიჯები თუ არ გადაიდგა, ბატონ არჩილ, რომ ვისაუბროთ იმ დაახლოებით 10,000 სამუშაო ადგილზე, რომელიც არსებობს, რომელიც შეიძლება უბრალოდ მილევად რეჟიმში გადავიდეს. ძალიან რეალური, მე ძალიან შორს წარსულში არ წავალ, ჩვენ თვითონ ეს გამოცდილი და ვიცი რამდენად მტკივნეულია. 2015 წლის ბოლოს ფაქტიურად ბაზარზე ფასების კოლაფსი მოხდა. ფოლადის ჩვენ კომპანიიდან დავითხოვეთ 1200-ზე მეტი ადამიანი მაშინ იმისთვის რომ გადავრჩენილიყავით და გადავრჩით. მაშინ სხვა მიზეზები იყო, მაშინ იყო ჩინეთის ფაქტორი, ჩინეთის ეკონომიკა ზრდის ტემპი მნიშვნელოვნად შემცირდა და ის ფოლადი, რომელიც ჩინეთში შიგაბაზრისთვის იყო განკუთვნილი, უცებ გამოჩნდა საერთაშორისო ბაზარზე და მთლიანად ჩამოაგდო ფასები. ანუ მაშინ ბევრი კომპანია გაკოტრდა და იმის მერე ბოლომდე აღდგენილი ბაზარი დღესაც არ არის. ანუ დღეს ფოლადის სტატუს კო დაბრუნებული. დღეს ფოლადის ფასი იმაზე დაბალია, ვიდრე იყო 3 და მით უმეტეს 4 წლის. ასე რომ ჩვენ ეს გავლილი გვაქვს, ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი და ფაქტებია სახეზე, როგორ დაიკარგა სამუშაო ადგილები იმით, რომ თქო არ იყო დაცული შიგაბაზარი ასეთი ტიპის იმპორტის. დროში როგორ უყურებს ეს გადაწყვეტილება? აი ბოლოს ეს მინდა კითხოთ, ანუ პირობითად წარმოვიდგინოთ, რომ თან მთავრობა დასამტკიცებელია, ბევრი საქმე აქვს, ზაფხული მოდის, შეიძლება ახლა ფეხბურთის ჩემპიონატი იწყება, რაღაცა. მოკლედ არჩევნები მოდის, დიახ, მართალია. თქვა წარმოვიდგინოთ, რომ 3-4 თვე გაიწელა ანტიდემპინგური კანონმდებლობის მიღება და მეორეს მხრივ მთავრობა არ წამოიწყო არანაირ პროცედურები, რომელიც WTO-ში ჩვენს პოზიციებზე განაცხადს გააკეთებდა შიდა ბაზრის თუნდაც ამ კონკრეტული სეგმენტის დაცვის კუთხით. დროში როგორ უყურებს ექს-სექტორის და მთელი ინდუსტრიის ეს პრობლემები? ძალიან კარგი კითხვა. ერთი კვირის წინ გეკითხათ, ჩვენთვის მე ვიტყოდი, რომ რამდენიმე თვე გვაქვს. ეხლა დღეს ვიბაჩნია, რომ მაგდენიც ალბათ რამდენიმე კვირა. უკვე გამოჩნდა ირანიდან დემპინგური პროდუქტი საქართველოს ბაზარზე. ხა ირანი არმატურას აწარმოებს ძალიან დიდი ხანია. არასოდეს ირანიდან არმატურა არ შემოსულა, არავითარ ფინანსურად მოკლებულია ეს ოპერაცია. იმიტომ რომ მთელი თურქეთი უნდა გადმოკვეთოს და სატრანსპორტო კავშირი ცუდია და ძვირი და აზრი არ აქვს, მაგრამ მაინც გამოჩნდა უკვე აშკარაა დემპინგის ნიშნები უკვე. ასე რომ ძალიან სწრაფად უნდა იმოქმედო. მეორე ის არის რომ გეთანხმებით რომ ეს ცვლილებები არის საჭირო თავრობის ცვლილებები ხდება და შეიძლება ითქვას რომ უფრო სხვა მნიშვნელოვანი საქმეები არის. მაგრამ ჩემი აზრით არ არის უფრო მნიშვნელოვანი საქმეები. აი მაგალითად გეტყვით რა, მაგალითად ამერიკის და კანადის ხელმძღვანელების თქვათ უკვე საჯარო დაპირისპირებას მომხრევა ზუსტად ამის გამო 25%-იანი ფოლადის ტარიფის გამო კანადის პრემიერ-მინისტრმა პრესკონფერენცია მოიწვია და განაცხადა რომ იმას მიიღებდა ზომებს ამერიკის წინააღმდეგ ამერიკის პრეზიდენტმა უკან გაიწვია ხელმოწერა რომელიც უკან გაიწვია და საერთოდ პირად შეურაცხყოფასაც კი გადავიდა რეალურად იმდენად დაიძაბა ეს სიტუაცია ამის გამო ხა ამერიკის ფოლადის დარგიც და კანადის ფოლადის დარგი უფრო დიდია ვიდრე ჩვენ მაგრამ წილობრივად საქართველოსთვის ფოლადის დარგი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ამერიკისთვის და კანადისთვის ამიტომ ეს ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი ან როდის დაინიშნება საპრეზიდენტო არჩევნები საჩქაროდ მოქმედება საჭირო წარმატებები ბატონ არჩილ მელიქაძე რუსთავის მეტალურგიული ქარხნის დირექტორის მოადგილე წარმატებები ამ ინდუსტრიას წარმატებები საქართველოს რთული კვირაები გვერდით წინ და როგორც ქარხნის ტოპ მენეჯერი ამბობს გადაწყვეტილება სწრაფად უახლოეს კვირაებში ამ მისაღები და იმედია უმთავრესისთვის მოვიცვლით და რუტინას ამ შემთხვევაში ქართული ბიუროკრატია არ აყვება მიმდინარე ცვლილებებს და სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებებს რაზეც საუბრობდა უმსხვილესი ქარხნის წარმომადგენელი. გავიდეთ რეკლამაზე, ჩვენ გავაცილებ ჩვენ სტუმარს და სულ მალე გიბრუნდებით შემდეგი თემით. მგონი ფაროსანასთან შედეგები გამოგვდის ბრძოლისა და დავტესტოდებთ.
სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით აზიურ ფაროსანასთან ბრძოლა წარმატებით მიმდინარეობს, მავნების პოპულაცია შემცირებულია. როგორც უწყება აღრიცხავს ამ შემცირებას და რაზე დაყრდნობით საუბრობენ შემცირებულ მონაცემებზე სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს. მთავრობის გადაწყვეტილებით კი წელს აზიურ ფაროსანას წინააღმდეგ საბრძოლოდ საჭირო სპეციალიზებული ტექნიკის რაოდენობა გაათმაგებულია. პირველ ეტაპზე კი უკვე შეწამლული არის 160,000 ჰექტრამდე. ორგანიზებულად მუშაობს საკოორდინაციო შტაბიც. ნიკოლოზ მესხის რუსეთის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი გვერდება. საქმეა ინტილის ეთერში. მოგესალმებით, ბატონ ნიკოლოზ. მადლობა სტუმრობისათვის. ერთი მხრივ ფრაზა პრინციპში მაყურებელს გავაცანით, რომელთაც გაგვაცნო უწყებამ, რომ მობილიზება ამ ნაწილში მოხერხდა და დღეს გარკვეულწილად უკეთესი შედეგები გვაქვს, ვიდრე ეს გასულ წელს იყო, მაგრამ რაში მდგომარეობს ეს უკეთესი მდგომარეობა და რამდენად მართვადი არის ეს მდგომარეობა? ჩვენ 2 წელია დიდი გამოწვევის წინაშე გავართ საქართველოში გავრცელდა ეს საშიში მავნემწერი, რომელიც საფრთხეს უქმნის ჩვენს სოფლის მეურნეობას, ჩვენს მცენარეულ საფარს, ამიტომ აუცილებელი იყო გატარებულიყო მასშტაბური ღონისძიებები ამ მავნებლის წინააღმდეგ. აბაშის მუნიციპალიტეტში სამეგრელოს რეგიონში მუშაობს საკოორდინაციო შტაბი, სადაც მობილიზებულია საჭირო ტექნიკა და საიდანაც ხდება ღონისძიებების მართვა. თითოეულ მუნიციპალიტეტში გადანაწილებულია შესაბამისი ტექნიკა და მიმდინარე წელს ჩვენ 150-მდე ერთეული ყავს სპეციალური შემასხურებელი აგრეგატი და თუ ჩვენ შევადარებთ შაშამდელ მონაცემს 10 ჯერ არის გაზრდილი ეს რაოდენობა. ეს რაოდენობა იძლევა იმის საშუალებას, რომ დროის მოკლე მონაკვეთში მოვიცვათ დიდი ფართობები და დავამუშაოთ საჭიროების შემთხვევაში. ჩვენ დღევანდელი მონაცემებით დამუშავებული გვაქვს 160,000 ჰექტრამდე ფართობი იმ ადგილებში, სადაც მავნებლის რიცხოვნობა მაღალია და ჩვენ მანამდე განვათავსეთ სპეციალური ფერომონიანი დამჭერები, რომელიც განსაზღვრავს ღონისძიებების დაწყების ზუსტ ვადებს და მისი ჩატარების აუცილებლობას. ძალიან კარგად იმუშავა და ზუსტად იმ ადგილებში მოვახდინეთ ჩვენ დამუშავება, სადაც ამის საჭიროება იყო. თუ ჩვენ შევადარებთ რაოდენობას მავნებლის გასული წლის ან უკვე ადრე გაზაფხულის, მკვეთრად არის შემცირებული, რაც თავისთავად ამცირებს მის ზიანს და დანაკარგებს მოსავლეს. შედარების ნაწილს რაც რაოდენობაზე ვსაუბრობთ, მხოლოდ სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ დამცავ, თქვათ, ღონისძიებებს ვითვლით, თუ კერძო ინიციატივებიც არის, იმიტომ რომ ერთის მხრივ იგივე დასავლეთ საქართველოსაც აზიური ფაროსანა განსაკუთრებით აქტიური იყო, მათ შორის თხილის პლანტაციებისაც ჰქონდა, ბევრჯერ აღინიშნა, რომ გამოცდილება არ არსებობდა უბრალოდ თხილის შეწამვლის და ამ მიმართულებით მუშაობის. გააქტიურდა თუ არა თვითონ კერძო სექტორი, რომელიც ამ ნაწილში ბაღებს ან პლანტაციებს ფლობს სხვადასხვა. გააქტიურდა ასევე კერძო სექტორი და მოსახლეობა ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ ღონისძიებებში და თქვენ ახსენეთ, აქ არ არის მხოლოდ ფაროსანა, არის სხვა მავნე ორგანიზმები, რომელთა წინააღმდეგ აუცილებელია გატარებული იყოს შესაბამისი ღონისძიებები და ძალიან აქტიურად ახორციელებენ ფერმერები შეწამვლით ღონისძიებებს და სხვა ოპერაციებს, რომელიც საჭიროა, ასე ვთქვათ, თხილის და სხვა სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაცვისათვის. ამისთვის ძალიან აქტიური კამპანია მიმდინარეობდა გასულ წელს, ასევე მიმდინარე წელსაც ჩვენ აქტიურად ხვდებით ფერმერებს, ვაძლევთ რეკომენდაციებს, თუ რა უნდა გამოვიყენოთ. ინფორმაციულობის ხარისხი გაზრდილი არის. გაზრდილია და ჩვენ საერთოდ ჩვენს ასე ვთქვათ სამოქმედო გეგმაში, ჩვენს პროგრამაში ძალიან დიდი წილი უჭირავს ზუსტად ინფორმირებულობას მოსახლეობის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ისინი ფლობდნენ ინფორმაციას, სწორ ინფორმაციას, რათა საჭირო დროს საჭირო ვადებში ჩაატარონ ღონისძიება. არის თუ არა ამ სქემაში სადმე კომპონენტი ეგრეთ წოდებული მიმართვაზე რეაგირების, როდესაც მოსახლეობა თავად ვერ უმკლავდება, ან უბრალოდ არ აქვს რესურსი, რომ თუნდაც საცხოვრებელი სახლის მიმდებარე და არსებულ ბაღში გაუმკლავდეს მავნებლის ამ შემთხვევაში შემოსევას. ზუსტად ეს ჩვენი ღონისძიებები, რომელიც მოიცავს თვითონ დასახლებული პუნქტების, ანუ სოფლების, სხვადასხვა ადგილები, სადაც მავნებლის გავრცელების კერაა ძირითადი მის დამუშავებას თერმული ნისლის ტექნოლოგიით, რომელიც ასე ვთქვათ უნებელია ადამიანის ჯანმრთელობისათვის, შესაბამისი წესების დასვით ხორციელდება ეს ღონისძიებები და პირველი ჩვენ მონიტორინგის სისტემების ასე ვთქვათ მონაცემებით ზუსტად იმ ადგილებში დავიწყეთ ღონისძიებებს, სადაც მავნებლის მაღალი კონცენტრაცია იყო და საკმაოდ მაღალი ეფექტი გვაქვს. როგორც გითხარით, 160,000 ჰექტრამდე ფართობი
ნავთობი არის დამუშავებული დასავლეთ საქართველოში, ამან მოიცვა 22 მუნიციპალიტეტი, 382 სოფელში ჩატარდა შეწამლითი ღონისძიებები და ზოგ სოფელში უკვე მეორედ ჩატარდა და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ ოქტომბერში გავაგზავნებთ. ეს მიდის რეალურად ეს პროცესი. კი, პროცესი გრძელდება თვითონ მავნებლის ბიოლოგიური თავისებურებებიდან გამომდინარე, იგი აქტიურია ჩვენს პირობებში ოქტომბრის ჩათვლით და ჩვენ შესაბამისად ოქტომბრის ჩათვლით გავაგზავნებთ ამ ღონისძიებებს. ნიკოლოზ, წარმატებები. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და ყველაზე ერთი ინდიკატორი მინდა გაგიზიაროთ, რაზე გძნობ ჩვენ მედია, რომ ეს პრობლემა აღარ არის. ის რაც ხდებოდა შარშან და შარშანზე, იმ ფაროსანასთან დაკავშირებით, როცა მედია აქტიურობდა, მას ეძახდნენ, გვიკავშირდებოდნენ, წელს ამ მიმართვიანობამ ძალიან იკლო. მე წარმატებებს ვუსურვებ თქვენ და საქართველოს. ნიკოლოზ მესხს მადლობა სურსათის ეროვნული სააგენტოს სცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროს მობრძანებისთვის. ეხლა მოკლე პაუზა და სულ რამდენიმე წუთში უკვე გიბრუნდებით თბილისის მერიიდან ჩართვით. თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს დედაქალაქის მერის მოადგილეს, მაია ბითაძე კახა კალაძის გუშინდელ და გუშინწინდელ აქტივობებზე დედაქალაქში პარკების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. თბილისის მერია დედაქალაქში დიდი პარკების რეაბილიტაციას იწყებს. პარალელურად ცნობილია, რომ ახალი დასასვენებელი პარკებიც უნდა შეემატოს დედაქალაქს. სანამ ამ თემაზე უკვე საქალაქო პარკებისათვის ახალ ლოკაციებად დიღმის, ჭალების და თემქის ხევის დასახლების შერჩევაზე ვისაუბრებთ და მათ განვითარებაზე. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა თბილისის ერთ-ერთი რაიონიდან და კონკრეტულ პარკს და პრობლემას თავად წარმოგვიდგენს. მოგონებთ კი გავაგრძელებთ უკვე საუბარს სტუმართან ერთად და თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს სტუმარს. ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მე და რეზი სანამ სამსახურში მოვალთ, იქამდე კიკვიძის ბაღში ვსეირნობთ და მოგიყვებით აქაურ პრობლემებზე თუ რა მდგომარეობა არის დღეს სკვერში, მაგრამ სანამ კიკვიძის ბაღზე გადავალ, რამდენიმე სკვერსაც შევეხები ქალაქში რა სკვერებიც გვაქვს, სანამ პოლიტიკური იუნისეფობა ხდება ქვეყანაში, ამასობაში ისედაც თითზე ჩამოსათვლელი რეკრეაციულ ადგილებს, სადაც ხეები, ჩვენი ჰაერის პირობების მიუხედავად, მაინც სუნთქავენ, დაავადება უჩნდებათ და თუ ფიტოსანიტარული ღონისძიებები არ გატარდა, თბილისი საღი ხეების ამარა დარჩება. ეს ხდება მაგალითად ვორონცოვის ხიდთან და მე ვთხოვ ახლა ჩვენ რეჟისორს, რომ გაჩვენოთ ის ფოტოები, სადაც ნათლად ჩანს თუ რა მდგომარეობაშია ახლა ჭადრის ფოთლები, რამდენად დაავადებული არის, ეს გუშინ გვიანღამით გაავრცელეს სოციალურ ქსელში. ავად არის ასევე ფაქტობრივად ყველა ცაცხვი თბილისის მასშტაბით, ასევე ცხენისწავლი და თითქმის ყველა წიწვოვანი ხე. იგივე სიტუაცია არის აღმაშენებლის გამზირზეც, სადაც ბუგრი, მცენარის ერთ-ერთი პარაზიტი, ფაქტობრივად ხრავს კატალპებს. უმძიმესი სურათი არის ასევე გოძიაშვილის ბაღშიც, იგივე წითელ სკვერში, რომელიც საბურთალოზე, მყაზბეგზე არის ეს სკვერი, ხეების გულისხმობთ წიწვოვან ხეებს, უმეტესი ნაწილი არის გამხმარი და გაჩაჩანაკებული და ეს ჩანს იმ კადრებშიც, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანებზე ხედავთ. და რა ხდება ახლა კიკვიძის ბაღში? მე და რეზი, როდესაც შეირნობდით კიკვიძის ბაღში, ძალიან ბევრი პრობლემას გადავაწყდით. ესეთი არის ერთ-ერთი მაგალითად, როდესაც ადამიანები ჯანსაღ ცხოვრებას ეწევიან და დარბიან, საკმაოდ უჭირთ სირბილი, იმიტომ რომ აქ არ არის სარბენი ბილიკი მოწესრიგებული და ასფალტი არის ამონგრეული. ასევე სხვა სკვერებისგან განსხვავებით აქ სიმწვანეზე უკეთესი სიტუაციაა, თუმცა აქაც რამდენიმე ხეს უკვე დაავადება მოდებული აქვს და ეს არის საკმაოდ საშიში, იმიტომ რომ საკმაოდ სწრაფად გადადის სხვა ხეებზეც და მე ახლა შევეცდები გაჩვენოთ კადრში თუ რა მდგომარეობა არის ხეების თვალსაზრისით. აი ხედავთ თქვენ ახლა დაავადებულ ხეს, რომელიც ერთ-ერთ ბუჩქს აქვს მოდებული და ეს არ არის მხოლოდ ეს ბუჩქი, ასე იგივე სიტუაცია არის სხვა ხეებზეც, ასევე მე მინდა გაჩვენოთ ბავშვების გასართობი ადგილი, სადაც ატრაქციონები ფაქტობრივად უმოქმედოა, აი ერთ-ერთი საქანელა, რომელიც მოწყვეტილია და ბავშვებს ფაქტობრივად არ შეუძლიათ ამაზე ქანაობა და აი ეს
ეს საერთოდ გადაყირავებულია და ალბათ არც ექვემდებარება აღდგენას. ერთადერთი სკვერში რაც არის რომ ბავშვები კიკვიძის ბაღში გაერთონ, ეს არის ალბათ ქვიშა, სადაც ბავშვები თამაშობენ, მაგრამ აქ ეს ქვიშაც არ არის მოწესრიგებული და აი თქვენ კადრში ხედავთ რა სიტუაცია არის აქ. მე ვიცი რომ ახლა პირდაპირ ეთერში თათია ჩაფიჩაძე მასპინძლობს სულ მალე რამდენიმე წუთში მაია ბითაძეს და ერთადერთი საინტერესო აქ ის არის რომ როდესაც მერიამ გამოაცხადა სკვერების რეაბილიტაცია, საინტერესოა სიაში რატომ არ მოხდა კიკვიძის ბაღი და საინტერესოა იმ თვალსაზრისით რომ 2017 წელს საუბარი კიკვიძის ბაღის სრულ რეაბილიტაციასთან დაკავშირებით იყო და ეს განცხადება მოსახლეობას უთხრა მიხეილ ამაშუკელმა მაჟორიტარმა და ამ სკვერის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი იყო 2 მილიონამდე ლარი, რომელიც უნდა შესრულებულიყო 2018 წელს, ანუ ამ წელს. ფაქტობრივად 2018 წელი იწურება, ჯერ ეს ამ სკვერს არ ეთყობა, რა თქმა უნდა ჩვენ დაველოდებით სანამ წელი მიიწურება და ვნახოთ როგორი მდგომარეობა იქნება კიკვიძის ბაღში. აი ესეთი მდგომარეობა არის დღეს ქალაქში სკვერებთან დაკავშირებით. და თუ ფიტოსანიტარული ღონისძიებები არ გატარდა, როგორც აღნიშნე, საღი-ხეების ამარად არჩება ქალაქი. მადლობა ნილონ გურაშვილს ამ კითხვაზე პასუხს სწორედ მაია ბითაძისგან ვერით, რის მიხედვით შეერჩა ის სკვერები, რომელთა რეაბილიტაციაზეც თბილისის მერია გარკვეულ ანონსს გვაცნობს. თათია ჩაფიჩაძის და თბილისის მერის მოადგილეს უთმობთ ეთერს. თათია, დილამშვიდობის. მოგესალმებით, ანა კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე როგორც უკვე არაერთხელ დაანონსდა, კითხვით პირდაპირ გადავალ მაია ბითაძესთან, თბილისის მერის მოადგილე გვერდდება ახლა მერიიდან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, დიდი მადლობა რომ ყოველთვის ხართ ჩვენთან ერთად და ყველა საინტერესო ინფორმაციას და კითხვაზე ჩვენს მაყურებელს აცნოთ პასუხს. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ იმ თემით, რაზეც ჩვენი ჟურნალისტი ნინილ გურაშვილი საუბრობდა, მე ვიცი რომ თქვენ გესმოდათ ყურში. ის იმყოფებოდა კიკვიძის ბაღში და საუბრობდა იმ მძიმე მდგომარეობაზე, რომელიც არსებული ხეების კუთხით, ფიტოსანიტარული ღონისძიებების კუთხით. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ, რას გეგმავს მერია მიმდინარე წელს არსებული სკვერების მოვლა-პატრონობის კუთხით, რა ღონისძიებები იგეგმება და რამდენია ამ კუთხით გამოყოფილი ბიუჯეტიდან? მივესალმები მაყურებელს და მანამდე სანამ ასე ვთქვათ ლოკალურ ღონისძიებებზე გავაკეთებდე აქცენტს და მათ შორის თქვენ ჟურნალის გავცემდე პასუხს თუ რა ტექნიკური მიზეზების გამო და რის გამო არ მოხდა წლევანდელი რეაბილიტაციის პროგრამაში კიკვიძის ბაღი, მინდა ზოგადად თქვა რომ თუ თქვენ კარგად დააკვირდებთ და კარგად გაიხსენებთ, ჩვენი დაანონსებულია და ამის ქმედებები უკვე იდგმევა, ერთ-ერთი პრიორიტეტი არის მწვანე საფარის აღდგენა ქალაქში. რაც არანაკლებ რთულია, ასე ვთქვათ, ტექნიკური თვალსაზრისით, ვიდრე სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ქალაქში მიმდინარეობს. წლებია ქალაქში არ განხორციელებულა მასშტაბურად არც ფიტოსანიტარული ღონისძიებები, როგორც თქვენ თქვით, მათ შორის არ გამოცულა მწვანე საფარი და არ მომხდარა, ასე ვთქვათ, ხარისხობრივი შეფასებისა და სახეობათა სწორი შერჩევის საფუძველზე მცენარეული საფარის არათუ ჩანაცვლება, არამედ მოვლა-პატრონობა. ეს სისტემა მთლიანად დავანგრიეთ, ასე ვთქვათ, ანუ სისტემა, რომელიც წლების განმავლობაში ვიზუალს უკარგავდა მწვანე საფარს თბილისისას და დავისახეთ ძალიან კონკრეტული გეგმა, რომელსაც გეგმაზომიერად მიუყვებით. ამან შეიტანა კორექტივებები იმ ბიუჯეტში, რომელიც ასე ვთქვათ, დაგეგმილი იყო 2018 წლისთვის, თუმცა შეიტანა ცვლილებები არა ბიუჯეტის კლების, არამედ ბიუჯეტის ზრდის თვალსაზრისით და წლევანდელი ბიუჯეტი, რომელიც მერიას აქვს თბილისის მწვანე საფარის რეაბილიტაციისა და პროექტირებებისთვის არის პრაქტიკულად უპრეცედენტო დიდი. კონკრეტულად რამდენია წელს გამოყოფილი ქალბატონო მაია და კონკრეტულად რა ღონისძიებებს მოხმარდება ეს თანხა? კი, აი ხა ზუსტად ამის თქმა მინდა, არის რამოდენიმე მილიონი, 10 მილიონზე მეტი არის საბოლოო ჯამში გამოყოფილი მწვანე საფარის რეაბილიტაციისთვის და კარგად რომ გავიგოთ, რას ნიშნავს ეს ღონისძიებები. ანუ თანხა, რომელიც უნდა დაიხარჯოს წლევანდელ წელს. წლევანდელ წელს გარდა იმისა, რომ მოხდება ორი დიდი საქალაქო პარკის რეაბილიტაცია, ეს არის წურწუმიას ბაღი და ეს არის
გოძიაშვილის სკვერი, ეგრეთ წოდებული წითელი პარკი, რომლისთვისაც თანხები იყო გამოყოფილი, თუმცა მოგვიწია პროექტების მთლიანი კორექტირება, რათა მოურგებულიყო თანამედროვე მოთხოვნებს და სტანდარტებს ის სკვერი და ის პროექტი, რომელს განხორციელებასაც ჩვენ ვაპირებთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ რაღაც ნახევარ ფაბრიკატი ჩაავაროთ თბილისელებს. ასევე ძალიან დიდი სკვერი გლდაში ძალიან მალე იწყება ამ სკვერის რეაბილიტაცია და თანხები არის გამოყოფილი და უკვე არის საკონკურსო დოკუმენტაციის მომზადების პროცესი დასრულების ეტაპზე ყველა დიდი პარკისთვის, რომელიც თბილისში არის, მათ შორის კიკვიძის სკვერისთვის. კიკვიძის სკვერისთვის რა პროექტიც იყო შედგენილი, წინასწარი მონახაზი და ის თანხები, რომელიცარეაბილიტაციით იყო გამოყოფილი ამ ის სკვერისთვის, არანაირად არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ წელს მომხდარიყო ამ კიკვიძის სკვერის რეაბილიტაცია, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არის ერთ-ერთი პირველი იმ ნუსხაში, რის რეაბილიტაციასაც ჩვენ გეგმავთ. აქ ჩვენ საუბრობთ, როგორც ხვდებით, მსხვილ პარკებზე, ანუ დიდ პარკებზე და არა, ასე ვთქვათ, ლოკალურ საუბნო სკვერებზე, რომლის მოვლა პატრონობაზე ჯერჯერობით გამგეობები არის პასუხისმგებელი. ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მიმდინარე წელს ჩვენ დავიწყეთ ასევე აბსოლუტურად სხვა მიდგომის გამოყენება ქუჩების მწვანე საფარის რეაბილიტაციისა და მწვანე საფარის აღდგენის კუთხით. მე წინა კვირაშიც ვთქვი, რომ დაახლოებით 19 ლოკაცია, დაახლოებით 970.000 კვადრატულ მეტრზე მეტი გვაქვს შერჩეული, რომელიც წლის ბოლომდე და გაზაფხულზე ვფიქრობთ, რომ დასრულდება ამ პროექტის განხორციელება და ყველა დიდი ქუჩა, ჭავჭავაძე, ვაჟებშაველა და ასე შემდეგ, ანუ მოხდება მთლიანად მწვანე საფარი დასრულება და რეაბილიტაცია მთლიანი მწვანე ლანდშაფტური ინფრასტრუქტურის, ისევე როგორც ეს განხორციელდა რუსთაველზე. ამასთან ამ ყველაფრის გაკეთებას აზრი არა აქვს თუ სარწყავი სისტემები არ იქნა მოწყობილი და ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობთ. ასევე სხვა ფორმირების კუთხით აბსოლუტურად შეცვლილია მიდგომები და ჩვენმა მებაღეებმა შესაბამისი სერტიფიკატები აიღეს იმისთვის, რომ შეესწავლათ ახალი სტანდარტები თუ როგორ ხდება და ბოდიში დავასრულებ. და უპრეცედენტოა ის გადაწყვეტილება, რომელიც მერმა გუშინ მიიღო. ეს არის ორი სრულიად ახალი პარკის სწორედ ამ ახალ პარკებზე მინდა რომ ვკითხოთ კონკრეტულად რამდენი დაიხარჯება ამ ორი ახალი პარკისთვის და რა რის მიხედვით მოხდა ამ ორი ლოკაციის შერჩევა და როდის დაიწყება სამუშაოები. უკაცრავად არ არის ესეთი მარტივი, სანამ გავიგებთ რამდენი დაიხარჯება, უნდა გავიგოთ როგორი პროექტი იქნება, ხო? შესაბამისად მერმა გუშინ რაც თქვა, ეს არის პროექტირება და კვლევა და ორივე პროექტი არის საკმაოდ რთული პროექტი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ერთი გამწვანებული ობიექტი, რომელიც თბილისელებს ჩაბარდება საქალაქო პარკის რეაბილიტაციისა და ახალის მოწყობის დონეზე არ იქნება ნახევარ ფაბრიკატი და მაქსიმალურად სარწყავი სისტემა, ნიადაგის მდგომარეობა თუ სცენარიული საფარი იქნება გამოყენებული მაღალი ხარისხის. შესაბამისად იმისთვის, რომ თემქის ხევში და დიღმის ჭალებში ის პროექტი, რომლის ჩანაფიქრით და მონახასით ჩვენ გვაქვს, მათ შორის გენგეგმის ჯგუფთანაც გვაქვს ამაზე საუბარი. არის ორი ძალიან დიდი ტერიტორია, რომელიც თემქის ხევს დაახლოებით 80,000 მოსახლე ესაზღვრება, თბილისის ზღვასთან ძალიან ახლოა და დიღმის ჭალები ეს არის დაახლოებით გლდანის ხიდებთან არსებული ტერიტორია. ორივე ლოკაციას აქვს იმის პოტენციალი, რომ რეკრეაციული ზონა შეიქმნას მდინარესთან ახლოს. დიღმის ჭალებთან მიმართებით საუბარი არის მტკვარზე, სადაც არის ეგრეთ წოდებული უჯებირო მონაკვეთი მტკვარის და შესაბამისი ინფრასტრუქტურული გეოლოგიური ჰიდროლოგიური სამუშაოები უნდა ჩატარდეს, ვიდრე პარკი მოეწყობა და ამისთვის კვლევებს ვიწყებთ უკვე, თუმცა გვაქვს ძალიან საინტერესო წინადადება და აბსოლუტურად განხორციელებადი. ხოლო თემქის ხევთან დაკავშირებით, ალბათ ვიცით რა რომელ ხევზეა საუბარი. ეს ამ ხევში, ასე ვთქვათ, კოლექტორში არის მოთავსებული მდინარე, თუმცა ამ მდინარეს აქვს გახსნის პოტენციალი და სწორედ ჩვენ უკვე გამოცხადებული არის ტენდერი, რომლის შედეგად ჩატარდება კვლევა, რომელიც ჰიდროლოგიურ, ტექნიკურ, გეოლოგიური კვლევებისა და სხვა კვლევების საფუძველზე გამოავლენს იმ რესურსებს, რაც თემქის ხევს აქვს მდინარის გახსნასთან დაკავშირებით. როდისთვის დაიწყება უშუალოდ სამუშაოები თუ გაწერილი და როდის ექნება დედაქალაქს ეს ორი ახალი პარკი, რაზეც ვსაუბრობთ?
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აქ გაწერილი, როდესაც ჩვენ წელს კვლევას ვაწარმოებთ და როდესაც დიდი პარკების, ვაკის პარკი, გოძიაშვილის ამის პროექტირებებს წელს ვამთავრებთ, ეს იმას გოძიაშვილი არა უკაცრავად კიკვიძე, ეს იმას ნიშნავს, რომ მათი განხორციელების სამუშაოები დაახლოებით იქით წლიდან დაიწყება. ხოლო წელს უკვე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გოძიაშვილის პარკი, წურწუმიას პარკი, გლდანის პარკი, ძალიან დიდი მოცულობითი პარკები, სრულიად რეაბილიტირებული ჩაბარდება თბილისელებს, არაც მათ შეეძლებათ დასვენება და ჩვენ ერთ-ერთი მიზანიც ეს არის, რომ ეს კულტურა, დასვენების კულტურა, პარკების კულტურა, ასე ვთქვათ, ავამაღლოთ, გავაძლიეროთ ეს მიმართულება და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არ მოვადუნოთ ყურადღება იმ გზაგამყოფებზე, კუნძულებზე, ქალაქის შუაში და დიდ ქუჩებზე, სადაც, ასე ვთქვათ, მწვანე საფარი ველურ საფარად არის გადაქცეული ბოლო წლებში და მე პირადად თუ არ მიმითითე, პრაქტიკულად ვერ აღვიქვამ, თუ იქ შეიძლება მწვანე საფარი იყოს, იმიტომ რომ იქ რიგ ადგილებში უბრალოდ მანქანები აყენია. ქალბატონ მაია, რამდენად სწორად არის გზის რეაბილიტაციის დროს? რამდენად სწორად არის გადანაწილებული ქალაქის მასშტაბით სკვერები და ბაღები, თუ იგეგმება გარდა ქალაქის ამ ნაწილისა, როგორც არის თემქა, დიღომი, მეორე ნაწილში, მეორე მხარესაც, თქვა დიდი სკვერების და პარკების გაშენება და რამდენად თანაბრად არის ეს ყველაფერი ქალაქში გადანაწილებული? ეხლა თანაბრად ქალაქში გადანაწილებული არის თუ არა სკვერები, ამას ჩვენ საბოლოო ჯამში გენერალური გეგმის შედეგები გვაჩვენებს, სადაც ჩვენ გარკვეული რეკომენდაციებიც გვექნება ახალი მწვანე სივრცეების შექმნასთან დაკავშირებით და თუ რაოდენ სწორად არის გადანაწილებული, ანუ რეალურად ქალაქი გაიზარდა მას შემდეგ, რაც დიდი საქალაქო პარკები მოეწყო, თუმცა ნებისმიერ იმ ტერიტორიაზე, სადაც დღეს ქალაქი შეიძლება მოისაკრისებდეს გარკვეულ დიდ საქალაქო სკვერს, ჩვენ გეგმის შემდეგ გვექნება გარკვეული რეკომენდაციები, რომელიც ეტაპობრივად უნდა განვახორციელოთ. ასევე არ შემილია არ აღვნიშნო დიღმის ტყე პარკი, რომლის ერთი ნაწილი სამწუხაროდ კერძო საკუთრებაშია, რა მიმართულებითაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ, მიუხედავად იმისა, რომ კერძო საკუთრებაშია ფიტოსანიტარულ ღონისძიებებს მუნიციპალიტეტი ახორციელებს და ძალიან აქტიურად მუშაობთ იმ კუთხით, რომ დიღმის ტყე პარკს საჯარო ფუნქცია დაუბრუნოთ მისი სამართლებრივი ფორმის გათვალისწინებით. ასე რომ ძალიან მასშტაბურია ის ღონისძიებები, რომელიც ჩვენ გეგმავთ და მინდა ყველამ კარგად გაიგოს და რომ არ არის მარტივი, ასე ვთქვათ, 20 წლის განმავლობაში დანგრეული სისტემის ერთ დღეში გადაკეთება, თუმცა ის სისტემები, ის საფუძვლები, რაც ჩვენ წელს უკვე შექმნილი გვაქვს და დაგეგმილი გვაქვს, წელზეა გადანაწილებული არსებული მდგომარეობის არსებული პარკების რეაბილიტაცია და მომდევნო წლების ანუ როგორ არის ეს გაწერილი, რამდენი წლიანი პროგრამა იმისთვის, რომ სრულად აღდგეს და დავეციოთ, თქვათ, იმ სტანდარტებს, რაც არის განვითარებულ ქვეყნებში. რეკრეაციის კუთხით. აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა კარგია რომ ეს კითხვა დამისვით, ერთ მარტივ მაგალითს ვიტყვით. ჯიცით რომ ჩვენ თბილსერვის ჯგუფი, რომელიც დასუფთავებაზე და პარკების ნაწილობრივ მოლაპატრონობაზე იყო ორიენტირებული და დანარჩენი სკვერები იყო, ასე ვთქვათ, ტენდერების ამარა დატოვებული, სისტემა შექმნით და ეკოსერვისი შექმნით ახალი შპს, რომელიც არის ნაწილი თბილსერვისის, ასე ვთქვათ. ყოველდღიურად ეს ადამიანები, ვინც ამ სამსახურში მუშაობენ, გადამისა რომ ტრენინგს გადიან, ყოველდღიურად აზოტის შეტანით, მოთიბვით თუ სხვადასხვა ღონისძიებებით ახორციელებენ გამწვანებული არეალების მოვლას. და 4 წლიანია ბუნებრივია ჩვენი გეგმა, თუმცა ეს გეგმა არ არის რეალისტური იქნება და შეუსრულებელი იქნება, თუ აი ჩვენი მებაღეები ყოველდღიურად ისევ წააწყდებიან იმას, ასაც აწყდებიან. წინა დღის დარგული ბუჩქი და წინა დღის, ასე ვთქვათ, გათიბული ბალახი მეორე დღეს შეიძლება დაზიანებული და მოპარული იყოს. ძალიან ხშირია სამწუხაროდ ვანდალიზმის შემთხვევები, ძალიან ხშირს ვერ ვიტყვი, ყოველდღიურია. შესაბამისად, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს თბილისელების, სამოქალაქო საზოგადოების, რომ მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობა ძალიან ამაღლებული იქნება ამ კუთხით და მოულიან იმ გამწვანებულ არეალებს, რასაც მერია შესთავაზებს, უკვე სთავაზობს და შესთავაზებს საზოგადოება. შესაბამისად, პროგრამა, რომელიც ჩვენ 4 წლიანი შეიძლება იყოს, 4 წელში ეს არ დამთავრდება, ამას მუდმივად მოლაპატრონობა ჭირდება და გარდა იმისა, რომ ჩვენ თანამშრომლობთ დავატრენინგებთ, თბილისელების ჩართულობის გარეშე ამის მიღწევა შეუძლებელია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია კითხვებზე პასუხის გაცემისთვის. მაია ბითაძე, თბილისის მერის მოადგილე პასუხ
უთხრობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. თბილისის განვითარების გეგმაზე კიდევ ვისაუბრებთ მოგვიანებით, სულ რამდენიმე წუთში უკვე ლიკა ქარდავასთან ერთად საქმიანი დილის ეთერში შემოგვიერთდება CT ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი მამუკა საულქვაძე, თუმცა იქამდე ერთ-ერთ ძალიან ლამაზ ადგილას ვინაცვლებთ გამოფენების ცენტრ ექსპო ჯორჯიაში, სადაც მე-11 პავილიონში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-11 საერთაშორისო გამოფენა Wine Expo Georgia არის წარმოდგენილი 12 ქვეყნის 150-მდე კომპანიის მონაწილეობით გამოფენა იხსნება და დეტალებზე ახლა მარიამ ადამია შემოგვიერთდება სასაუბროდ პირდაპირ ეთერში. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. Wine Expo Georgia ეს არის ყველაზე უმსხვილესი სავაჭრო გამოფენა, რომელიც ფოკუსირებულია ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მიწოდებაზე, ასევე დარგთან დაკავშირებულ მომსახურებაზე. ეს არის ერთგვარი პლატფორმა მათთვის, ვისაც აინტერესებს მეღვინეობის ხელოვნების შესწავლა, საუკეთესო ღვინოების დაგემოვნება და ასევე პოტენციურ მიმწოდებლებთან და მეღვინეებთან ურთიერთობა და გაცნობა, ვისაც სურს. მე აქვე ვიტყვი, რომ გამოფენის ფარგლებში წელს გაიმართა ასევე რიგით მე-10 საერთაშორისო კონკურსი და სწორედ გამარჯვებული და საუკეთესო ღვინოები დასახელდება დღეს გალავახშამზე და 3 დღის განმავლობაში აქ მოსულ დამთვალიერებელს შეიძლება უკვე გამარჯვებული ღვინოების დაგემოვნება. მე რომ ბევრი არ ვილაპარაკო პირდაპირ ეთერში მინდა დავაპატიჟე ჩვენი სტუმრები Expo Georgia's მარკეტინგისა და მედიასთან ურთიერთობის მენეჯერი თინა ლაღიძე და ასევე ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილას იწყებთ ჩვენთან ერთად. თინა, პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ. თქვენ 11 წელია უკვე რაც ახორციელებთ ამ გამოფენას. წელს რით იქნება განსხვავებული და რის ნახვა შეიძლება აქ მოსულ დამთვალიერებელს? წელს ნამდვილად მე-11 გამოფენა. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მე-11 საერთაშორისო გამოფენა გვაჩვენებს იმას, რომ თვითონ სფერო და დინამიკა ძალიან მზარდია. წელს 30 კომპანია არის წარმოდგენილი ახალი და ყოველწლიურად ჩვენთვის არის სასიხარულო ის, რომ დარგი ვითარდება, თვითონ პროდუქტი იხვეწება, თვითონ ღვინისადმი დამოკიდებულება იცვლება. გაცილებით მეტი ღვინის პროფესიონალია უფრო და უფრო ისეთი, რომელიც სწავლობს და უფრო კვალიფიციური ხდება და ამ მთლიანად გამოფენა არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ დამთვალიერებელმა და ღვინის პროფესიონალებმა გაიცნონ ეს ახალი ღვინოები და როგორც მსხვილი მწარმოებლები, ასევე მცირე და საოჯახო მარნები, საერთოდ ჩვენი გამოფენა ამითი ძალიან გამორჩეულია. სოფლიოში ძალიან ხშირად იყოფა ხოლმე მსხვილი მეწარმეები, ცალკე არიან წარმოდგენილები, ხოლო მცირე მეწარმეები ცალკე და ეს გამოფენა საშუალებას იძლევა, რომ ერთად წარმოვადგინოთ მწარმოებლები დიდებიც და პატარებიც. რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანია ის საერთაშორისო კონკურსი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ ჩვენ ღვინის სააგენტოსთან ერთად ჩამოყვავს ისეთი ღვინის მაგისტრები საერთაშორისო დონის, როგორებიც არიან კენიჩი ოაში, ტიმ ატკინი დიდი ბრიტანეთიდან, რომელიც გახლავთ London Wine Challenge-ის დამფუძნებელი და ჩვენი ჟიურის თავმჯდომარე. და სწორედ დღეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საღამოს გალავახშამზე გამოვლენილი იქნება გამარჯვებული ღვინოები. 238-მა ღვინომ მიიღო ჯილდო, აქედან 106-მა ღვინომ ბრინჯაოს მედალი, 68-მა ვერცხლის და 22-მა ოქროს მედალი. ეს მეტყოლებს იმაზე, რომ თვითონ წარდგენილი ღვინოების ხარისხი არის ძალიან მაღალი და კარგი. და აგრეთვე ჟიურის წევრები გადასცემენ 8 სხვადასხვა ნომინაციაში საუკეთესო ღვინოებს ჯილდოს, ეგრეთ წოდებულ ტროფის. და მოსულ დამთვალიერებელს საშუალება ექნება 15-ში და 16-ში უკვე ყურადღება მიაქციოს და დააგემო დიახ მიაქციოს გამარჯვება. მადლობა თინა. ბატონო ირაკლი, თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია და აწარმოებს სტატისტიკას, ეხმარება თუ არა ქართველ მეღვინეებს მსგავსი გამოფენების ჩატარება უკვე განვითარებაში და ქართული ბაზრის დატოვებაში, ექსპორტში და უკვე საერთაშორისო მასშტაბზე გასვლაში? რა თქმა უნდა, მოგესალმებით ყველას. რა თქმა უნდა, ქართული ღვინის გამოფენა ერთ-ერთი ძლიერი პლატფორმაა ადგილობრივი მეღვინეებისთვის და კომპანიებისთვის, რათა წარადგინონ თავიანთი პროდუქცია, იმიტომ რომ როგორც ადგილობრივი ბაზისათვის არის მნიშვნელოვანი, რომ
ღვინოში ჩამოვა ბიზნესის წარმომადგენელმა ნახულმა გაიცნო ახალი ღვინოები და აგრეთვე ძველ პარტნიორებთანაც გააუმჯობესა ურთიერთობა. ასევე ამ გამოფენის ფარგლებში ჩვენ კიდე ჩამოყავს ის ქვეყნებიდან იმპორტიორები და დაინტერესებული პირები, რომლებსაც აქვს საშუალება ერთ ადგილას რამოდენიმე და ბევრ კომპანიის პროდუქცია გაიცნო. ეს მეორე მხრივ ეს თვითონ თინამ რაც ილაპარაკა თვითონ კონკურსზე ეს დამატებითი სტიმული არის აგრეთვე კომპანიებისთვის რომ ამაში მიიღონ მონაწილეობა და ნახოთ თუ სად ვითარდება და რა განვითარების სტადიაზეა მათი პროდუქტი და კიდე დამატებითი ცოდნა შეიძინონ განვითარებისთვის რომელიც მართლაც რომ საჭირო არის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მაყურებელს მიმართავ, რომ მიუხედავად რთული და დაძაბული ვითარებისა, პოლიტიკური ვითარებისა ქვეყანაში, Wine Expo Georgia 2018 ეს არის კარგი საშუალება იმისათვის, რომ დროებით მაინც დავივიწყოთ ჩვენი პრობლემები, აქ შეგიძლიათ მოხვიდეთ და აგემოვნოთ საუკეთესო ღვინოები, გაეცნოთ მეღვინეობის ხელოვნებას და ასევე დაათვალიეროთ აქ წარმოდგენილი ღვინოები, ასე რომ დღეს უკვე 11 საათზე გაიხსნება აღონისება და 3 დღის განმავლობაში შეგძლებათ აქ მოსვლა და დაგემოვნება. იმედია ისე არასდროს იქნება ცვლილებები ამ შემთხვევაში აქტუალური და აქტიური რომ ღვინის წარმოებაზე და მით უმეტეს გაყიდვაზე ამ სტუმრებისთვის შეთავაზებაზე რამე პრობლემა შეგვექნეს. მადლობა მარიამ ადამიანს ჩართვისთვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით უკვე დაანონსებულ ლიკა ქარდავასთან და მამუკა სალუკვაძესთან ერთად. თბილისის გენერალური გეგმის მიმართ ინტერესი განსაკუთრებით მაღალია, როგორც მაია ბითაძემ რამდენიმე წუთის წინ ასევე ჩვენს ეთერში აღნიშნა, ბევრ დეტალზე ველოდებით, ბევრ კითხვაზე ველოდებით პასუხს, მათ შორის სკვერების და არა მხოლოდ სკვერების განვითარებასთან დაკავშირებით. ლიკა ქარდავა პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი მამუკა სალუკვაძეს და სიტი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორთან გააგრძელებს ახლა საუბარს იმ დოკუმენტზე, რომელთან დაკავშირებითაც თბილისის მერიასთან კონსულტაციები ფაქტობრივად დასრულებული არის და მის უკვე საჯაროდ გამოტანას ველოდებით. ლიკა მოგესალმებით და მივესალმები შენ სტუმარს. სილამშვიდობისანე მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს. მისასალმებელია, რომ მწვანე საფარის აღდგენა და ახალი რეკრეაციული სივრცეების გაჩენა არის ჩვენი ქვეყნის მთავარი პრიორიტეტი და არც არის გასაკვირი, არა მხოლოდ ქვეყნის, არამედ თითოეული მოქალაქის პრიორიტეტია. უფრო დეტალურად იმის შესახებ თუ რა ეტაპზეა თბილისის, ასე ვთქვათ, განვითარების გენერალური გეგმა, მისი სტატუსის, იგივე რეკრეაციული სივრცეების განვითარების პერსპექტივების შესახებ ჩემი სტუმარი საუბრობს ბატონი მამუკა სალუკვაძე, რომელიც არაერთხელ სტუმრებია და გვისაუბრია, ასე ვთქვათ, აი ამ გეგმის განვითარებაზე, რომელსაც უკვე ძალიან დიდი ხანია ელოდება საზოგადოება, ბიზნესის სფერო, რადგანაც, სახეზე გვაქვს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, გამოწვევები, რომლის დაძლევაც დროულად უნდა მოხდეს. ბატონ მამუკა, გავაგრძელებ პირდაპირ ჩართვის თემას, რაც ეხებოდა რეკრეაციული სივრცეების, ორი რეკრეაციული, დიდი რეკრეაციული სივრცის შექმნას, დედაქალაქში და ასევე არსებული რეკრეაციული მწვანე საფარის აღდგენას. ამასთან მიმართებაში როგორია, ასე ვთქვათ, ბოლო მდგომარეობა, რომელიც ასახულია გენერალურ გეგმაში, როგორია სტატუს-კვო? პირველ რიგში მოგესალმებით, მართლა თანაწამყვანად მიმაჩნია თავი, ხშირად ხვდებით ხოლმე და ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. რა შემიძლია ვთქვა, ეს თემა, რა თქმა უნდა, არ არის ჰაერიდან წამოსული, მე ორ დიდ რეკრეაციულ ტერიტორიაზე ვსაუბრობ ახლა, რომელიც ხალბატონმა მაიამ ახსენა ბითაძემ. ეს არის დიღმის ჭალების ტერიტორია და არის თემქის ხევის მონაკვეთი, სადაც მიწათსარგებლობის გენერალურმა გეგმამ თავის საწყის ეტაპზევე სწორედ ეს წინააღმდეგობები წარმოადგინა, რომ ამ ტერიტორიებზე მსხვილი საპარკო არეალები შექმნილიყო და მისასალმებელია, რომ დღეს თბილისის მერიამ ეს უკვე რეალობად უნდა აქციოს. აქედან გამომდინარე იცით მოგეხსენება ჩვენ გარკვეული ოპონენტები ყვავდა, რომლებიც ამბობდნენ, რომ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ეს არის კეთილი სურვილების ყუთი. ხო, ეს კეთილი სურვილების ყუთიდან ამოღებული იქნა ახლა კეთილი სურვილები და მისი განხორციელება დაიწყება ისევე როგორც ყველა დანარჩენი კეთილი სურვილისა, რომელიც ჭალებში, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ ღონისძიებების სახით ქონდა ჩადებული მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაში და კეთილი ნების შემთხვევაში და ამგვარი ნება გუშინ დაფიქსირებული იქნა ქალაქის მერის მხრიდან
აქედან დაიწყება სერიოზული მუშაობა უკვე სწორედ გამწვანების და რეკრეაციის გაფართოების კუთხით. ქალაქში რაც სრულიად აუცილებელია, მოგეხსენებათ დღეს ლაპარაკი იყო აღდგენაზეც, ხო, გარკვეული მცირე ფართობის მქონე გამწვანებული ტერიტორიებისა, რაც სრულიად აუცილებელია და ვეთანხმები მათი დაცვა და შენარჩუნება და განვითარება სრულიად აუცილებელია, თუმცა ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, თვითონ აი ამ სკვერების გადანაწილება, ესეთი შეკითხვა დაისვა ქალოდენ მაიას მისამართით, თქვენი ანუ გეგმა როგორ განსაზღვრავს ამ გადანაწილებას და რამდენად ოპტიმალურია ეს გადანაწილება დედაქალაქის მასშტაბით? ბატონო, ანუ მე ერთს მიუბრუნდები, საკმაოდ სერიოზულ პროექტებთან აგვაქვს ახლა ჩვენ საქმე, რადგან ხალბატონმა მაიამაც ბრძანა, ეს არის 30 ჰექტარი ერთი ტერიტორია თემქის ხევთან დაკავშირებით, სადაც მდინარის გახსნის საშუალება იქნება და რა თქმა უნდა ამაში სჭირდება უფრო დეტალური შესწავლა და კვლევა, რაც ჩატარდება და რაზეც გამოცხადდება ტენდერი და მეორე არის 200 ჰექტარამდე დაახლოებით, რომელიც დიღმის ჭალებს ეხება და იქ მტკვარი ლანდშაფტურ გარემოში მოედინება ხელუხლებელია პრაქტიკულად, არ არის ჯებირებში მოქცეული და აქედან გამომდინარე თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ჯგუფისთვის ეს იყო ერთ-ერთი პრიორიტეტული ტერიტორია, ისევე როგორც თქვა დირსის მიმდებარედ, აგრეთვე აი ამგვარივე გარემოში მოედინება იქ მტკვარი. ჩვენ გვინდა ამის შენარჩუნება მაქსიმალურად და იქ საპარკო ზონის გაკეთება. ის რომ თბილისში გამწვანება და რეკრეაცია თანაბრად არ არის გადანაწილებული, ახლა ამაზე მსჯელობას საერთოდ მე ზედმეტიც მიმაჩნია. ერთი უბრალო შემიძლია გითხრათ უბრალოდ მაგალითი 34% საერთოდ გამწვანებას, რეკრეაციას, სატყეო ტერიტორიებს თუ უკავია თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში, ქალაქის განაშენიანებულ ნაწილში ეს არის მხოლოდ 5%. და ეს 5% ძალიან საინტერესოა. ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს მოდის აი მსხვილ მეტნაკლებად მსხვილ, რა თქმა უნდა, ბაღებსა და პარკებზე და ესენიც ისტორიული ბაღები და პარკები არის, რომლებიც, რა ვიცი, გასულ საუკუნეში და მე-19 საუკუნეში არის მემკვიდრეობით, ხო, რომლებსაც უმცირდება სულ ტერიტორიები, წლების გასწლეულების განმავლობაში, იცით თქვენ, როგორი პროცესი მიდიოდა, ბევრი მშენებლობაც იყო. აი ეს არის ის მსხვილი საპარკო ზონები თბილისში და სწორედ ეს იყო ჩვენი ამოცანა, რომ მსხვილი საპარკო ზონების მონიშნა ყოფილიყო რაღაც ჩვენთვის დღის ეს რიგში, რასაც ქალაქი განახორციელებდა შემდეგ და ახლა აწლეულებიან 50 წელი ალბათ დაახლოებით ახალი საპარკო მსხვილი მშენებლობა ჩვენთან არ განხორციელებულა. ეს იქნება ალბათ პირველი მაგალითები ამისი და შემდეგ ალბათ ის შეთავაზებების დადგება დღის წესრიგში, რომელიც ჩვენ სხვა პარკების და ბაღების სახით შევთავაზეთ. ძალიან კარგი. ბატონო მამუკა, გარდა რეკრეაციული სივრცეებისა და მწვანე საფარისა, რა იყო ის კრიტიკული რეკომენდაციები ან კრიტიკული ცვლილებები, რაც შევიდა ბოლო პერიოდში გენერალურ გეგმაში, თუ შეგვიძლია ამის შესახებ ვისაუბროთ. ამ კონტექსტში საინტერესოა ალბათ გაცემული ნებართვების, ასე ვთქვათ, რევიზიის თემა და ვთქვათ, იგივე განაშენიანების რეგულირების თემა. აი თუ არის რაიმე ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. მესმის ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ზონირებასთან დაკავშირებით. შევეცადეთ გარკვეული კონსენსუსი ყოფილიყო ამ საკითხებთან დაკავშირებით, იქ სადაც არ შეიძლება და ჩვენ ორივე ვთანხმდებით, რომ მართლაც შეუძლებელია იქ განვითარება, განაშენიანებისა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დარჩა ისე როგორც იყო. იქ სადაც არის კერძო საკუთრებები და დამატებითი კვლევებით შეიძლება ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ანუ მერიამ ნახოს, რომ იქ შესაძლებელია გარკვეული განვითარებები, ესეც ალბათ სწორედ ზონირებაში აისახა, რომელიც მოითხოვს აი ამ დამატებით კვლევებს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მერიისთვის ცოდნოდა ალბათ კერძო საკუთრებასთან, ანუ სამშენებლო ფართები რამდენად შეიცვალა არასამშენებლო ზონები. უნებრივია, იმიტომ რომ მას მოუწევს დალაპარაკება კერძო საკუთრებებთან და მისთვის საინტერესო იყო რამდენად შეძლებს ის ამ ადამიანების ვთქვათ გასტუმრებას, ასე ვთქვათ, ძალებში კომპენსაციის სახით, ადგილმონაცვლეობის სახით და ჩვენ აი სწორედ ამაზეც შევჯერდით და არ არის ეს დიდი ფართობი, დიდი ტერიტორია. ბატონო მამუკა, არ არის სიახლე, რომ სახეზე გვაქვს ძალიან ბევრი არასახარბიელო მშენებლობა, მარტივად და ისე მსუბუქად რო ვთქვათ. ეს ეხება როგორც ისტორიულ ტერიტორიებს, ასევე გამწვანებულ ტერიტორიებს, ვთქვათ, მთაწმინდა, იგივე ჟვანიას ქუჩა, ძალიან ბევრი გახმაურებული ისეთი
ლოკაციაა, სადაც უბრალოდ ძალიან საშიშია მშენებლობის წამოწყება, იმის გამო რომ ვთქვათ, იქ გეოლოგიური მიზეზებია, ვთქვათ, სეისმური მიზეზებია და გარკვეული საფრთხეების შემცველია, იმიტომ რომ ესთეტიკას არ გვხვევს და ვთქვათ, ეს არქიტექტურული და ისტორიული ესთეტიკა რაც ქონდა ქალაქს რეალურად ეს არ გვაქვს დღეს და როდესაც ყველაზე მაღალი წერტილიდან გადახედავთ თბილისს, გრჩება იმ შთაბეჭდილება, რომ ჩვენ არ გვყავს გემოვნებიანი და ესეთი პროფესიონალი, თუნდაც არქიტექტორები ან მშენებლები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ცალკეული кейსია, როდესაც მშენებლები პასუხისმგებლობით უდგებიან და ქმნიან საინტერესო, ვთქვათ, არქიტექტურულად და ხარისხის კუთხით საინტერესო ობიექტებს, რეალურად ერთიანობაში, მთლიან კონტექსტში, როდესაც ჩვენ განვიხილავთ უბნებს ამ მთლიან დედაქალაქს, ნამდვილად კოლაფსია, ასე ვთქვათ, урბანული კოლაფსია. რა როგორ შეიძლება ეს ნამდვილად, ხო? როგორ შეიძლება ეს დაიძლიოს და როგორია საერთოდ სხვა ქვეყნების გამოცდილება урბანულ რეგენერაციასთან მიმართებაში? რადგანაც, ეს არც ისეთი მარტივი საქმეა და მარტივად, ასე ვთქვათ, აღდგენა ამ ყველაფრის არ არის იოლი. პირველ რიგში მოდით ჩვენ ეს გენგეგმის, ანუ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ჭრილში განვიხილოთ. ეხლა თქვენ პირველი რაც ახსენეთ, ეს არის კლდეს შესეული და მთებს შესეული ჩვენი მოსახლეობა, ხო, ინვესტორები, რომლებიც ცდილობენ, რაკიღა აღარ არის უკვე ქალაქის ცენტრში პრაქტიკულად ისეთი მონგებიანი ადგილი, პრაქტიკულად ყველაფერი გაყიდული არის, ეხლა კლდეები დარჩა და კლდის ძირებში და მთებში. ეს არის საშიში პროცესი, ჩვენ ამაზე ბევრჯერ ვისაუბრეთ და სპეციალური კვლევაც მიუძღვენით ამ ყველაფერს, იცით თქვენ ძალიან კარგად, საშიში გეოდინამიკური საფრთხეების რუკაც არსებობს მთელი კვლევა. და ვამბობთ, რომ გარკვეული შეზღუდვები ადევს ამ ტერიტორიებს, დავადეთ ჩვენ ყოველ შემთხვევაში შეზღუდვები და ვამბობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კერძო საკუთრებაში ეს ტერიტორიები ქალაქმა აუცილებლად ამასთან დაკავშირებით უნდა გაამძაფროს ყურადღება, უნდა მოითხოვოს ან ნებართვის გაცემისას აუცილებლად უნდა მოსთხოვოს მათ დამატებითი კვლევები, გეოლოგიური, ჰიდროგეოლოგიური, იმიტომ რომ ეს ადამიანები თვითონ კი არ იციან, თვითონ იციან, რომ ფული აქვს გადახდილი და ნაყიდი აქვს ნაკვეთი, მაგრამ რაც საფრთხე ელოდებათ, იმის წარმოქმნა არ არის და ეს ვიღაცამ უნდა უთხრას მათ, ხო? სწორედ ამიტომა სასწრაფო თბილისის გენერალური გეგმისდროული დამტკიცება იმპლემენტაცია. იყო თუ არა საჭირო და არის თუ არა საჭირო თბილისისთვის გენგეგმა კიდევ ერთი მშვენიერი მაგალითი არის ხო? ღმერთმა დაგვიფარა და კლდე გადმოიშალა, ხო? ნაწილი და მუშა რო ყოფილიყო, ან ვიღაცა რო ყოფილიყო და აზიანებდა და მსხვერპლი იქნებოდა ისე. და ესეთი შემთხვევები შეიძლება მოხდეს, ღმერთმა დაგვიფაროს კიდევ ერთხელ მეორე, შეიძლება მოხდეს ისევ ჩვენი უნიათობით და იმითი რომ არ ვაქცევთ ყურადღებას ესეთ საკითხებს, არადა ბუნებასთან ჭიდაობას კარგი შედეგი სამწუხაროდ არ მოაქვს. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია და ყველა ის საკითხი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ბუნებრივი არქიტექტურასთანაც აგვაქვს ჩვენ ახლა ბუნებრივია რაღაც გარკვეული კითხვები, მართალი ბრძანეთ, ახლა რა გემოვნებიან ქალაქზე არის ლაპარაკი, როცა ძველი უბნის გარდა ვერაფერს ვერ შეხედავს ადამიანი, ხო, ჩაწყობილი, ჩალაგებული, რაღაც უსახური შენობები, ბუნებრივია, ალბათ მერია იმისკენაც უნდა იყოს მოწოდებული, რომ გააუმჯობესებინოს არქიტექტორებს და მოთხოვოს სულ სხვანაირი არქიტექტურა და არა ისეთი როგორი არის და урბანული დიზაინი ალბათ ის მნიშვნელოვანი რაც ევროპული და სოფლიო ქალაქებისთვის არის მნიშვნელოვანი, რა ვიცი, დაწყებული ქუჩის დასახელების ტრაფარეტიდან დამთავრებული, რა ვიცი, ქუჩის მოწყობასთან და კაფეს მოწყობასთან და მილიონი საკითხი, რომელიც დღეს ჩვენთან დაუთვალისწინებელია. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. აქვე დავამატებ იმას, რომ სით ინსტიტუტმა სულ ცოტა ხნის წინ საპარტნიორო ქსელი გააფართოვა, თქვენ თანამშრომლობა დაიწყეთ იტალიურ ასოციაციასთან, რომელიც 600,000-მდე მცირე საშუალო კომპანიას აერთიანებს. წარმატებას გისურვებთ ამ მიმართულებით და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე გვექნება ქმედითი გენერალური გეგმა და უკეთესობისკენ შეიცვლება, ასე ვთქვათ, ცხოვრების ხარისხი ჩვენს დედაქალაქში. თავარია რომ დავიწყეთ უკვე ამისკენ სვლა, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ დამტკიცებული არ არის გენგეგმა, აი უკვე მიდის იმ ღონისძიებების რეალურად განხორციელება, რაზეც ჩვენ მქონდა საუბარი გენგეგმაში. წარმატებას გისურვებთ თქვენ და დედაქალაქის მერიას თითოეულ მოქალაქეს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ემკვადრატი.
მომკა სალუქოზე კიდევ ბევრჯერ გვესტუმრება საქმე ენდირის სტუდიაში და რა თქმა უნდა ვისაუბრებთ უკვე დამტკიცებულ გენერალურ გეგმაზე და იმ საკითხებზე, რომელიც ამ გეგმაში შეიცვალა თუ არ შეცვლა და რეალურად როგორ განვითარდება დედაქალაქი, რა ელოდება თბილისს ამ გეგმის მიხედვით და მოკლედ როგორ შესრულდება ეს ყველაფერი მომავალშიც ნამდვილად საინტერესო იქნება. მადლობა მასტალი გაქარდავას დღევანდელი რუბრიკისათვის. ჩვენ კი ამით საქმიან დილას ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. იქამდე ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად ზუსტად 11-ზე და 3 საათზე საქმის კურსში ბეკაბაციკაძე და დათო ჯალაღონია ჩაგაყენებენ მიმდინარე ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.